სალამ მეგობრებო, ეს არის მორიგი პოდკასტი კინოამბები და გიბრუნდებით სტუმართან ერთად დღეს ჩვენს უშვენიერეს ულამაზეს სტუდიას სტუმრობს გიორგი ეკელიძე და დღეს ვისაუბრებთ ასეთ თემაზე ერთის მხრივ ცოტა პესიმისტურ თემაზე, მაგრამ ამავდროულად ძალიან ისეთ საინტერესო და მრავალფეროვან საკითხზე, რაც არის სიკვდილი კინოში. თუ როგორ გამოვლინდება, როგორ არის სხვადასხვა რეჟისორებთან, სხვადასხვა კინოკულტურაში სიკვდილის რეპრეზენტაცია კინოში. მოკლედ და აი ამ თემაზე გავშლით დღეს საუბარს და იდეაში აი გეტყვით თუ როგორ არის სხვადასხვა რეჟისორებთან როგორ გამოვლინდება ეგ სიკვდილის თემა და გიორგი პირველ რიგში მოგესალმებით. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა რომ ინტერესი გამოხატეთ პირველ რიგში ჩემ პოდკასტის მიმართ და შესანიშნავ ინიციატივას. და მოკლედ დავიწყოთ ასე მოთელვით დავიწყებ ამბავს. პირდაპირ თემაზე რო არ გადავიდეთ. თუ გახსოვთ თქვენთვის პირველი კინოში პირველი სიკვდილის სცენა რა იყო? რაც გინახავთ პირველი თუ გაქვთ ეგ თუ გახსოვთ უბრალოდ. კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს მაყურებელს და წარმატებას უსურვებთ თქვენს შესანიშნავ ინიციატივას. გულწრფელად რომ გითხრა არ და კითხვა რადგანაც მოუმზადებელი და მოულოდნელი იყო, გარკვეულწილად უფრო ამოტივტივდა ის სცენები, რაც ფრაგმენტულად შემორჩა ჩემს მეხსიერებას იმ პერიოდიდან, როდესაც ელექტროენერგია იყო უკიდურესად იშვიათი სტუმარი. თავიდან დავიწყოთ? არა. კი ბატონო, ელექტროენერგია იყო იშვიათი სტუმარი და ამავდროულად უნებრივია ტელევიზორში გასული ფილმების რაღაც ნაწყვეტებს ნახულობდით ხოლმე და მახსოვს რაღაც ეგრეთ წოდებული თქვა ბლოკბასტერებიდან შემორჩენილი სიკვდილები, რომლებიც თავის მხრივ გულისხმობდა საკუთარ დრამატიზმს, უნებრივია, მაგრამ იმ ზედაპირულობას, რაც ახლავს ამ ტიპის ფილმებს შორის, რაღაც პირდაპირ ესე ხისტად მოცემული სიკვდილის სცენები, რაღაც მინიმალური, ვთქვათ, სიმბოლიზაციით და მაქსიმალური, ოღონდ ცოტათი ისეთი უგემოვნო ნატურალიზმით. ეგენი მახსოვს დიდწილად ჩემი კინოსთან უფრო სერიოზულ, ვთქვათ, ნაწილთან, აი ამ შესანიშნავი დარგის ხელოვნების შეხება ოდნავ უფრო გვიანდელია. იმიტომ რომ ჩემი ბავშვობა მაინდა-მაინც არ გულისხმობდა იმ ფუფუნებას, რომ მე მსოფლიო კინოს უკეთესი ნაწარმოებები მენახა. როგორც ყველა პრინციპში ყველა უფრო მიწიერი და ბევრი მიზეზი იყო შეგრებილი აქ და ეს იყო თქვათ ამ გარემოებების განმაპირობებელი პირველ რიგში ის რომ ჩვენ არჩევანი არ ჰქონდა და მოსაძიებელი იყო ცოტა. ამ საკითხზე დამლაპარაკებელი ამ მოსაძიებელზე კიდევ უფრო ცოტა იყო და შესაბამისად კმაყოფილდებოდით იმით რაც იყო, რა ვიცი, რომელიმე სერიალიდან სიკვდილი, შეიძლება ეს ყოფილიყო ველური გული, ან დინასტია, ან უბრალოდ მარია, იქაც იყო სიკვდილები. ესეთი. ან რომელიმე ინდური ფილმიდან, ოღონდ არა იმ ინდური ფილმიდან, რომელიც ჩვენ გვიყვარს, არამედ იმ ინდური ფილმიდან, ბოლივუდური ფილმი. ხო, რომელსაც თავის სპეციფიკა აქვს და ძალიან ისეთი ძალიან შესაბამისი გარკვეული თქვათ გემოვნებისთვის და მე არ მივეკუთვნები იმ ადამიანებს, რომლებიც ახლა ზემოდან უყურებენ სხვებს და ფიქრობენ, თუ ის მაინდა-მაინც ამ ჟანრს უყურებს რაღაცით თქვათ უფრო დავალ საფეხურზე მყოფი, უბრალოდ განსხვავდება გემოვნებები, მიდრეკილებები და აქედან გამომდინარე ბუნებრივია, რომ მე ჩემი არჩევანი მაქვს კინოში ვიღაც ადამიანს სხვა რაღაც მოწმოს. აი, ჩემი რომ ახსენდება ჩემი პირველი სცენა ასე რომ დავფიქრდი ეხა არის რომელი სცენა იცით ტიტანიკში არა ის ცნობილი სცენა ჯეკის სიკვდილის სცენა არამედ აი როცა გადმოვარდება გემიდან ერთ-ერთი კაცი ერთ-ერთი მგელი და როცა გემის კიჩოს დაარტყავს თავს დატრიალდება და ჩავარდება. მე გეტყვით ტიტანიკს როგორ უყურე, ეს იყო თვითონ კინოსცენა ამ ფილმის ცქერა, იმიტომ რომ მასწავლებელმა, რომელიც თქვათ გამოირჩეოდა გულხმობით და სიკეთით, ჩვენი გერმანულის მასწავლებელმა, ჩემო დამრიგებელმა, გააწყვიტა, რომ ჩვენთვის გაეკეთებინა სიურპრიზი და ოზურგეთში ცხოვრობდი მე, ქალაქ ოზურგეთში, ეს არის 90-იანი წლები, კინოთეატრი არის ოზურგეთში, ოღონდ მაშინ ბუნებრივია სრულიად გაუქმებული იყო. და გააწყვიტა, რომ სიურპრიზი გაეკეთებინა და წაგვიყვანა კინოში ფილმის სანახავად. ოღონდ ფილმის ნახვა იყო ასეთი, რომ შევედით კინოდარბაზში, დავსხედით
ბუნებრივი არის დიდი ეკრანი, რომელიც წარმოდგენილია ყველა კინოდარბაზში, მაგრამ ის დიდი ეკრანი იყო ბუნებრივია. ფუნქციო და ჩაშავებული გამოიტანეს პატარა ესე რა ქვია ტელევიზორი, აკუმულატორზე შეაერთეს ეგ და ეგრეთ წოდებული პრისტავკა, ანუ ვიდეო მაგნიტოფონი და იქ ჩართეს ტიტანიკი და დიდი ეკრანის ფონზე ქვევით პატარა ტელევიზორი იდგა და ჩვენ ბავშვები ვიდექით იმ ტელევიზორში უყურეთ სიმბოლურად კინოში ვიყავ. ბოლოს ტიტანიკს ეგ ძალიან დიდი და სერიოზული გავლენა ჰქონდა ჩემს ცხოვრებაში, რომ აი ესეთი დაუვიწყარი სცენა, პარალელური გარე სცენა შექმნა და ეგეც არის ხო ფილმების მაგია, რომ თვითონ იქ რაც ხდება და რას მიმდინარეობს, იმის მიღმაც კონტექსტები ყოველთვის გახსენდება ხოლმე და კი, ახლა, როდესაც კითხვას პასუხს ვცემდი, პარალელურად მახსენდებოდა რაღაც ფილმები, სადაც სიკვდილებს ვხედავდი და ემოციური იყო, მაგალითად მაგდანას ლურჯაში, მაგალითად მებებია ილიკო და ილარიონში, ანუ ეს სიკვდილები მახსოვს და მახსოვს, რომ ამ სიკვდილებზე ცრემლი მომრევია და ეს ცრემლი არ ყოფილა ყალბი, არც ერთ შემთხვევაში, ხო? ნუ ვიღაცა შეიძლება რომელიმე ფილმი დღეს მოწონს, არ მოწონს, მე მგონია რომ ამ ფილმებს დიდად დასაწუნი კონტექსტიდან და გააწყვეტილებებიდან არაფერი არ აქვს, მაგრამ საბოლოო ჯამში, თქვათ, იმ პერიოდში და იმ წუთებში ჩემთვის ეგ ძალიან ემოციური იყო და მაჩვენებდა სიკვდილს, როგორც განშორების რაღაცნაირად გარდაუვალ ტრაგიკულ აქტს, მაგრამ ამავდროულად ამბავს, რომელსაც შეუძლია რომ შენ პარალელურად თუ თქვათ მაღალი ოსტატი ხარ შენი საქმის ესთეტიკური სიამოვნებაც მოგანიჭოს. ამიტომ თქვენი კითხვა მაინც საბოლოო ჯამში კარგი და სწორი გამოდგა შესავლისთვის, იმიტომ რომ ბოლოს ფიქრმა მაინც გამახსენა და მიმიყვანა იმისკენ, რაზეც დღეს მე მგონი ჩვენ უნდა ველაპარაკოთ. და ნელა გადავიდეთ მთავარ თემაზე. თქვენ დაიწყებთ სცენის არჩევას თუ როგორ? არა, თქვენ გადაწყვიტეთ კითხვით და მე შევეცდები რომ ის რაც მახსენდება, имаზე ვილაპარაკო, ხა ჩვენ ამბიციაც და სურვილიც არ გვაქვს რომ მთელი მსოფლიო კინემატოგრაფი მოვიცვათ და ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ არის რამდენიმე მარადიული თემა, რომელიც გარდაულად არის კინოში მოცემული, ხო, თუ რაღაც სპეციფიკურ ჟანრებთან არ გვაქვს საქმე. მეტაფორულად მაინც და ეს მათ შორის არის სიკვდილი. ამიტომ წარმოუდგენელიც არის რომ ჩვენ ახლა მთელს მსოფლიო კინემატოგრაფზე ესე დაბეჯითები და წვრილად ვილაპარაკოთ. მაგრამ ვეცდები რომ ის სცენები და ის რეჟისორები, რომელიც გარკვეულწილად თქვათ, ჩემთვის შეიძლება ვიღაც გამოვრჩეს ან გამოვტოვო, მაგრამ მაინც შთამბეჭდავი აღმოჩნდა გავიხსენოთ. ნუ ნებისმიერ შემთხვევაში ახლა ვიღაც უმეტესობა ალბათ გამოგრჩება იმ გაგებით რომ კინო იმხელა და სიკვდილი განსხვავებით თქვათ იმ ხალხისგან რომელსაც ხანდახან მადლობას უხდით ხოლმე რაღაც ამბებთან დაკავშირებით და ვინმე არ გამომრჩესო ამბობთ მაგ ხალხს ეგ არ ეწყინება. არა ხო, არა ვერც გაიგებ. თან ახლა სიკვდილი ისეთ თემაა. ამიტომ მოდიშ არ მოვხდი. თან იმხელა თემაა ზოგადად და ისეთ მნიშვნელოვანი ზოგ მიმდინარეობას რო დავუჯეროთ, რომ მთელი ხელოვნება მხოლოდ ეროსი და თანატოსია, სიკვდილი და სიყვარული აუში ყველაფერი, რაც ხდება ხელოვნებაში და თუ ხელოვნება ცხოვრება და არის ცხოვრება, მაშინ ეგეც იქნება, რა თქმა უნდა, სხვა დანარჩენ ამბებთან ერთად. გადავიდეთ მოკლედ იმ სტრუქტურაზე ჩვენ რაც გვაქვს შერჩეული და რამდენიმე რეჟისორი, რომლებისაც სცენებიც გვინდა რომ განვიხილოთ და პირველი რეჟისორი, რომელიც ჩემ თავში მოვიდა, როცა სიკვდილზე დავფიქრდი იდეაში, ეგ რეჟისორი ჩვენ როცა საუბრობდით სტრუქტურაზე უშუალოდ პირველი მანდა მაინც მაშინ არ გითხარით, თუმცა მაინც ის სცენა და ის მსოფლიო კინემატოგრაფში სიკვდილის ის სცენა, რომელიც მე პირადად ყველაზე მეტად დამაინტერესა უშუალოდ კინემატოგრაფიულად, როგორ აკადაგებს ზოგადად მსოფლიო კინოში ითვლება, რომ ყველაზე შთამბეჭდავი სიკვდილის სცენა. ეს არის ანტონიონის პროფესია რეპორტიორი და პრინციპში ამ პოდკასტში ძალიან ბევრი სპოილერი იქნება, წინასწარ გაგაფრთხილებ, იმიტომ რომ თემა ისეთია, რომ სიკვდილი ზოგადად დასასრულია. ის ფილმები, რომლებსაც ჩვენ განვიხილავთ, არ ექვემდებარება სპოილერებს, იმიტომ რომ შეიძლება რომ 2-ჯერ, 3-ჯერ, 7-ჯერ ნახოთ თანაბარი სიამოვნება მიიღო. ამიტომ აქ არ არის მაინც ის ინტრიგა გამსაზღვრელი, როგორ დამთავრდება, როგორ მიმდინარეობს და შემდეგ, ამიტომ თამამად ვისპოილეროთ თუ როგორც არის. არ არის პრობლემა, პირიქით სპოილერები ახლა. ანტონიონი არის ჩემი აზრით მიუხედავად იმისა, რომ ის ბრწყინვალეა,
მთელი ფილმის მიმდინარეობისას. მაინც ფინალის რეჟისორი, ხო? და იქნება ეს ვთქვათ blow-up-ი, ზაბრისკი პოინტი, სხვა დანარჩენი ფილმები, მათ შორის ადრეული ფილმებიც. დიდწილად არის მაინც განპირობებული და სავარაუდოდ ძალიან დიდ ხანს წინასწარ ნაფიქრი ფინალის შედეგები. მათ შორის არის ბუნებრივია პროფესია რეპორტიორი, რომელსაც ალბათ თანამედროვე მაყურებელი ძნელად უყურებს, იმიტომ რომ მისთვის იქნება უკიდურესად გაწელილი ცოტა შეუსაბამო სცენები, რასაც თანამედროვე ეს Netflix-ის ესთეტიკა გვთავაზობს იმასთან შედარებით. მაგრამ თუ ადამიანს აქვს ერთი მხრივ მოთმინება და ცხოვრება გულისხმობს მათ შორის მოთმინებასაც და მანამდე ცხოვრება არის იქ ნაჩვენები და მეორე მხრივ ცოტა ფიქრის დაძალება შეუძლია საკუთარი თავისთვის, რაც მეერე უკვე ოდნავ მაღალ საფეხურებს მოასინჯვინებს, ამ ფილმიდან ძალიან დიდ სიამოვნებას მიიღებს. თავისი მხრივ ბუნებრივია ამ ფილმის გმირი არის ადამიანი, რომელიც ერთი მხრივ არის ტრაგიკული, მეორე მხრივ არის მაძიებელი და მესამე არის ცოტათი დაკარგული, ხო? მაგრამ ამას ამ წუთას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში არ განვიხილავთ მთელი ფილმის სტრუქტურას. გვაინტერესებს როგორ გადაწყვიტა რეჟისორმა ფინალი. თავიდანვე უნდა ვთქვათ ეგ, რომ რეალურად ერთ-ერთი ვთქვათ რეჟისორი ვერ და არ გამოიგონებს ველოსიპედს და არ გადაწყვეტს რაღაც ამბებს იმ მეტაფორების, ზოგადი მეტაფორების მიღმა, რომელიც სამყაროში ისედაც არსებობდა სიკვდილთან დაკავშირებით, ხო? აი ნეტარი ავგუსტინი ამბობს, სიკვდილი არ არის რა, მე მხოლოდ გაღმა მხარეს გავედი. რეალურად საბოლოო ჯამში ყველა რეჟისორი სხვადასხვაგვარი გადაწყვეტით, ხო? აი ამ მეტაფორას უტრიალებს. იმიტომ რომ ეს არის ყველაზე უფრო ზუსტი და შესაბამისი და აქ მთავარი ის კი არ არის, რომ ამ მეტაფორას ვიმეორებთ რაღაც ფორმით. მთავარი არის როგორ ვაკეთებთ ამას. და როგორია ჩვენი ინტერპრეტაცია, როგორია ჩვენი, ვთქვათ, ოსტატობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანტონიონი ამას აკეთებს ძალიან მაღალ ოსტატობით და ცოტათი დამაბნევლად პირველი მნახველისთვის, ხო? მიუხედავად იმისა, რომ მეორე მნახველი უიტყვის, რომ როცა მას აუხსნიან, ეს ხო ძალიან ადვილი ამბავია და პირდაპირ მოცემული, რომ არის გისოსები, საიდანაც გამოდის ადამიანის სული, როგორც ვთქვათ, ცალკე აღებული სუბსტანცია და არის გათავისუფლების და რაღაცნაირად ვთქვათ, ემანაციის, სამყაროში განფენის თემა, ხო? როდესაც ამ სცენას უყურებ უკვე მეორედ, მესამედ, ან პირველად და რაღაცნაირად ვთქვათ, უკვე აი ამგვარად დასპოილერებული ხარ, როგორც ჩვენ ვთქვით, ხვდები, რომ რაღაცნაირად ძალიან ბევრი მეტაფორა ალეგორიით არის დანაღმული. ჩვენი გმირი წვება და ნელ-ნელა კამერა ყოველგვარია ესეთი რაღაცა ხელოვნური დრამატიზმით და ესეთი ყალბი ვთქვათ, კადრირების გარეშე ოდნავი რხევით გადის იმ ფანჯრიდან, რომელსაც გისოსები აქვს. ეს არ არის ციხე, ჩვეულებრივი ოთახია, მაგრამ ეგრე არის რა, გაკეთებული. დაარაბებს კი, დაარაბებს გაგა ისწრება და კამერა გადის. ანუ გადის თვითონ მისი სული. თვითონ მისი სული ბუნებრივია. ამას თავიდან ვერ ხვდებით, მაგრამ ჩანს ბევრი პერსონაჟი გარეთ. პატარა ბავშვი, მოხუცი, ძაღლი. აი რაღაცნაირად ის მოდელები, რომლებიც ჩვენ ვიცით, აი ნაიური წარმოდგენებისა სიკვდილთან დაკავშირებით, რომ თელს ვთქვათ, აი ამ მისტერიაში თამაშდება ის ცხოვრება, რომელიც გაიარე, ხო? რეალურად აი აქ ცირედით ასევე არის ესეთი ლოკალური პერფორმანსის თუ კარნავალის თუ რაც გინდა ის დავარქვათ, ფორმით მოცემული, ხო? ადგილზე რაღაც პატარა ესეთი მიზანსცენა არის, რომელიც პატარა სულაც არ არის საბოლოო ჯამში ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ამბის მაუწყებელია, ხო? და გამოდის ეს სული და რაღაცნაირად ვთქვათ, ეს გამოსვლა ერთი მხრივ არის უკიდურესად პერსონალური და მეორე მხრივ არის ძალიან ზოგადი. იმიტომ რომ სული, რომელიც შენ გეკუთვნის, ცოტა ხანში ხდება მთელი მსოფლიოს სულის ნაწილი და პირიქით აქეთ გაკვირდება შენ. ანუ როდესაც გადის აი ამ ოთახიდან, ცოტა ხანში ის სული მხოლოდ შენი სული აღარ არის. ანუ ის ხდება აი ამ მთელი დანარჩენი გარე ცხოვრების ნაწილი, ბუნებრივი ნაწილი, შთაინთქმება მასში და მე უკვე საკუთარ სხეულს უყურებს გარედან.
შედის სხვა დანარჩენ პერსონაჟებში, იმიტომ რომ როცა უკვე შენ მართლა ხვდები, რომ ეს პერსონაჟი მოკლა, მანამდე ისედაც ვერ ხვდები ტექნიკურად, იმიტომ რომ ადამიანი დაწვა დასაძინებლად. ანუ არაფერი ისეთი არ მომხდარა, რომ რეალურად შენ ამასთან დაკავშირებით სიკვდილის მოლოდინი გქონდეს, ხო ეს არა ავამტყოფობს, რამე არ მიუღია, ანუ ესეთი რაღაცები სპეციალურად არ არის მოცემული, ჩვენ მცირედი ეჭვი მაინც გქონდეს, რომ მაინდა-მაინც უნდა გარდაიცვალოს. სიუჟეტი არის ეგეთ, ხო? თვითონ სიუჟეტის მონახაზი რო გავაკეთოთ იდეაში, ხო? მერენდელი გააზრებით კი, მაგრამ მაინდა-მაინც ვთქვათ ის ადამიანი რო დაწვეს და ხომ და გარდაიცვალოს, ამის მოლოდინი არანაირად არ არის, მაინდა-მაინც იმ სცენაში მithumetes, ხო? არანაირი წინაპირობა არ არის, ხო? ამიტომაც რეალურად კი, ეს არის ერთ-ერთი ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო გადაწყვეტა სიკვდილის სცენის და რაღაცნაირი სახელმძღვანელო. რომ როგორ შეიძლება რომ შენ სიკვდილი გააკეთო ისე რომ სიკვდილი არაჩვენო პირდაპირ მნიშვნელობით, თუმცა ჩვენ გვაქვს პოეტური ჩვენებებიც ნატურალისტური სიკვდილის და აქაც მაღალი ხელოვნება საკუთარ სიტყვას ამბობს, მაგალითად ვთქვათ კუროსავას სისხლიან ტახტში, რომელიც არის მაკბეთის გათამაშება, უკიდურესი ნატურალიზმია, თანა ესეთი, ხო, რაღაცა ბრძოლისმიერი, აი ეს ბევრი ის არის ხდება, ფანტასტიკურ მსახიობს, რომელიც თავის მხრივ, ხო, მიფუნოს გულისხმობ, რომელიც თავის მხრივ წინვალედ ასრულებს ამ სცენას და ჩვენ არ გვრჩება აი იმზე თავში რაც ვახსენე რომ პირველად რაღაცები რაც გამახსენდა რა, იმგვარი ზედაპირული ნატურალიზმის განცდა, ხო? ასეთი გაწყვეტებიც არსებობს კინო, იმიტომ არის მაგარი, იმიტომ არის ძალიან მრავალფეროვანი, რომ ბევრ გზას გვაჩვენებს და თანაბრად არა, მაგრამ მე ძალიან მომწონს ესეც, ხო? როგორ აკეთებს ამას კუროსავა, ანტონიონი უფრო. ანუ ჩემი ესთეტიკისთვის ამგვარი გადაწყვეტილებები, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო მომხიბვლელია, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში არ აკნინებს კუროსავას და ამ გზას, რომ მან სიკვდილი აჩვენოს როგორც აი ექსპრესიული ქმედება, როგორ თქვათ, ნებდება სხეული, ხო? ეს ბევრი ის არის, ხო, მაინდა-მაინც მართლა ეს ისრები არ არის, რომელსაც შენ იმ წუთას გესვრიან, ეს ისრები, რომელსაც თენ მთელი ცხოვრების განმავლობაში გესვრიან და სხეული ლიმიტირებულია დიდხანს იბრძვის, მაგრამ საბოლოოდ ნებდება. ხო, რეალურად ამის მეტაფორა უფრო ვიდრე ვთქვათ რაღაც სცენის, რომელიც მაგვედიდან არის ნაკარნახევი იაპონურად არის გადაწყვეტილი სრულიად ბრწყინვალედ. მაგრამ მაინც, ხო, ამიტომაც რეალურად კი ასეთი გზაც არსებობს, მაგრამ ჩემთვის ასეთი გადაწყვეტები უფრო, ანუ გულისხმობ ანტონიონის, უფრო მომხიბვლელია, უფრო დამბურძგლავე, ანუ დუენდეს მე იქ უფრო ვხედავ, ვიდრე ვთქვათ აქ, ანუ ჩემ პერსონალურად, მაგრამ როგორც ვთქვათ ობიექტური დამკვირვებელი, ვხედავ, რომ ის ძალიან მაღალი დონე. ხო. ზოგადად რეალისტურობა უფრო შთამბეჭდა, უფრო გულისხმობ მასობრივი გონებისთვის რა თქმა უნდა. კუროსავა არ არის ძალიან მასობრივი რეჟისორი, მაგრამ რაღაც აზრით, იმ აზრით, რასაც ჩვენ ვთქვათ, აი ესე. ნუ დღევანდელი გადმოსახედა მასობრივი არ არის, თუმცა 50-იანებში როგორ არის იყო, ხო, 60-იანებში. ხო, თავის დროზე იყო სუპერ პოპულარული, რა თქმა უნდა, მაგრამ იმ აზრით ამიტომაც ვთქვი, რანაირადაც დღეს უყურებთ ჩვენ კომერციულ კინოს არ არის. ხო, აი ეგ არის რა, ანტონიონი, მაგრამ ანტონიონის აი გასვლის და გადასვლის სცენები ბევრგან არის ამგვარი, ოღონდ სხვადასხვანაირად. ნუ სივრცის რეჟისორია, მაინც სივრცის აღქმანისთვის. არა, ანტონიონისებრი მეთქი სხვა რეჟისორებთან, ხო, სხვადასხვანაირად და დიდი რეჟისორები ახერხებენ, რომ ორიგინალურები იყვნენ. ორიგინალურობა არ არის თვითმიზანი. ზოგადი აზრით, იმიტომ რომ სამყარო არ არის მოწყობილი ისე და ხელოვნება არ არის მოწყობილი ისე, რომ რაღაც არსებობდეს სუპერ ორიგინალური და შენ აცდენილი იყო გამოცდილებების და მეხსიერების გავლენას. ეგ არის წარმოუდგენელი, ხელოვნური და სუპერმანერული. ანუ არ შეიძლება ეს. ჩვენ ყველანი გარკვეულწილად აქამდე არსებული გამოცდილებების ჯამი ვართ და ეს გამოცდილებები კარნახობს იმ ქმედებებს, რითაც ჩვენ ამ სამყაროში ვთქვათ, რაღაც ნაბიჯებს ვდგავთ, მათ შორის ხელოვნებაში, ეს გავლენები განგვაპირობებს, უბრალოდ ვცდილობთ, რომ კორექცია გავაკეთოთ ამის, ან ინტერპრეტაცია, ან საკუთარი ინდივიდუალური შტრიხი შევძინოთ. სრულად რო გამოვიდეთ, ეგ არის წარმოუდგენელი, ხო? საზღვრული არსებები ვართ, მათ შორის გონებითაც და ამიტომ რეალურად ეს წარმოუდგენელი. ამიტომ რაღაც გადაწყვეტილებები არსებობს, რომელიც სხვა გვარია, ხო? მაგალითად, აი ანგელოპულოსის ამბავი. თავისი სრულიად ბრწყინვალე, ხო? აქ უკვე შეიძლება იყოს არა
გამოსვლა, არამედ გადასვლა უფრო, ხო? შეიძლება ოდნავ ზმნა გამოცვალოთ ამ შემთხვევაში. არის ასევე ბრწყინვალე გააწყვეტა, როდესაც გმირები გადადიან, ხო? იქ მესმის რომ ეს მდინარის მეტაფორა არის ძველი ანტიკური ამბავი, styxis ამბავი, ქარონი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ხშირად არის გამოყენებული ძალიან ბევრჯერ, მათ შორის ანიმაციები იყენებენ, ესეთი კარგი ანიმაციები ხშირად, ანიმატორები უпроსწორად ანიმაციებში, ხო და ნუ იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენი ორი პატარა გმირი, რომელიც მამას ეძებს, რომელიც შეიძლება ღმერთის არქეტიპი ბევრი რაღაც შეიძლება აქ მივასადაგოთ როგორც მეტაფორა, ერთი ნაპირიდან გადადის მეორე ნაპირზე. აქ უკვე მთლიანად ნეტარი ავგუსტინე შემოდის, რომ მე მხოლოდ გაღმა მხარეს გავედი. ხო და ეს მეტაფორა ასევე ერთი მხრივ თქვათ აკეთილშობილებს სიკვდილს, ხო? ანუ სიკვდილთან დაკავშირებით ადამიანს რა სურვილები აქვს, როგორც თქვათ ცოცხალ არსებას, რომელიც ძრწის და გაურბის მას, ხო? რაღაცნაირად მოახდინოს მისი ეუფემიზაცია, გაკეთილშობილება და ისეთ აქტად ქცევა, რომელიც ლამაზია და შესაბამისად იმ ტკივილს და შიშს თუ მთლიანად არ აუქმებს, აუფერულებს და ავიწროვებს მაინც გარკვეულწილად, ხო? და დევნის შენგან. იმიტომ რომ რაღაც მაღალ და მნიშვნელოვან აქტს მიახლები, ხო, ტრანზაქცია, სხვა სამყაროში გარდაცვალებას, ფანტასტიკურ ქართულ სიტყვას, რომელიც შეგვიძლია რომ ამ შემთხვევაში იოლად გამოვიყენოთ. და აი ანგელოპულოსის გმირები სწორედ ამ თქვათ მისტერიას გადიან. ისინი გადადიან ერთი ნაპირიდან მეორეზე და ხდებიან ოღონდ არ სხვა ფერდებიან. ანუ თითქოს გვეუბნება რომ ის მხარეც და ეს მხარეც არის ერთი და იგივე, ხო? იქ ხო არ იქცევიან ან ანგელოზება და ან თქვათ მიწაზე ფეხს აღარ ახებენ ან რაღაცა სხვაგვარ სუბსტანციას შეიძენ სხეულს. არა, იგივეა. ანუ რეალურად გვეუბნება რომ ის უბრალოდ გადავიდა ერთი ნაპირიდან მეორეზე და იქ რო ვიღაც მესაზღვრე მესროლა, ეს მხოლოდ გადასვლის გაცილება იყო და არა მათი მკვლელობა, ხო? სინამდვილეში მესმის რომ პირველი ხაზით ისინი მოკლა და ჩვენ დანარჩენს თქვათ მიყვებით როგორც რეჟისორის ამ შემთხვევაში ამ ხედვას გარდაცვალების მერენდელის სცენის, მაგრამ მოდის უფრო ცოტა კიდე უფრო მეტაფორულად შევხედოთ ამას და კიდე უფრო განვაზოგადოთ და ეგ ეგრე იქნება, რომ სიკვდილი უქმდება როგორც აქტი და ის არის მხოლოდ და მხოლოდ ტრანზაქციის სიმბოლო და შესაბამისად ადამიანები ეს ორი გმირი უკვე გადადის იქ, მე ხის სიმბოლო ბუნებრივია შემოწმული, ადრე არის უკვე ნაჩვენებია ამ ცნობილი ვთქვათ მოტოციკლეტისტის მიერ და შემოდის ეს სიმბოლო და რეალურად გვაჩვენებს, რომ ჩვენ ერთი სამყაროს ნაწილი ვართ, მკვდრებიც და ცოცხლებიც. ხო და ეს არის რეალურად იმ ტიპის ეუფემიზაცია, რომელიც ძალიან აიოლებს, არ ვიტყოდი რომ აბანალურებს, მაგრამ აიოლებს სიკვდილს. და იგულისხმება ბოლოს სცენა. სულ ბოლოს სცენა არის ეს ანგელოპულოსის პეიზაჟი ნისლში, რითაც მთავრდება ბუნებრივია ეს და ეს ნისლი არის საერთო. ანუ ნისლი იყო იქით ნაპირზეც, ნისლი არის აქეთ ნაპირზეც. და ადამიანი ცხოვრობს ამ ნისლში, სიკვდილშიც და სიცოცხლეშიც, ამ ნისლის ნაწილია. ანუ თანაბარი გაუგებრობა არის სიცოცხლეც და სიკვდილიც ადამიანისთვის და ამავდროულად თანაბარი გასაგები გაუგებრობა. თუ ძალიან რთულად არ ვლაპარაკობ, ანუ გასაგებიც არის და ამავდროულად გაუგებარიც, აი რაღაცნაირად აი ამაში არის გაჭედილი ადამიანი თავის არსში, ხო? თან ხვდება რაც არის სიცოცხლე, თან ბოლომდე ვერ სცემს პასუხს, თან ხვდება რაც არის სიკვდილი, თან ბოლომდე ვერ სცემს. ეგ არის ნისლი. ამიტომ ქვია ამას, რომ სიცოცხლე არის პეიზაჟი ნიში. და რაღაცნაირად ეს გავს ცოტათი ამ ტრანზაქციას, ხო? გადასვლას. კი, გადასვლას. რაღაც გარდაცვალებას. თითქოს გარე სამყაროში გადმოტანილია ის, რაც ანტონიონისთან პირიქით შინაგანად არის ნაჩვენები, ხო, ეგ სულის თემა, სუფთა პოეზია რაც არის. კი. აი, მოძრაობაში გადმოცემული პოეზია რაც არის გარდასჭირდა, იმიტომ რომ სხვა გზა აიღო და განსხვავებულად დაჩვენა სულის მერენდელი მდგომარეობა. ანგელოპულოს ეგ დაჭირდა. ეგ არ მგონია რომ ან სისუსტეა, ან თქვათ, ჩამორჩენა, უბრალოდ ხედვა არის განსხვავებული. და ანტონიონის რო დაუბრუნდეთ, მე ვთვლი რომ გასაღები მაგ სცენაში, მაგ სცენის ამოხსნის გასაღები რაღაც რო პირველ შეხვედრაში არის, როცა ლოკი, ჯეკ ნიკოლსონის პერსონაჟი ხვდება იმ გარდაცვლილ ტიპს, მოგზაურს, რომლის იდენტობასაც ის აიღებს. რას აკეთებს ხო? დასაწყისში შედის მის მიერ
რო გაგიხსენოთ, რომ დევიდ ლოკი არის ჟურნალისტი, რომელიც აფრიკაში ჩადის, რომელიც ერთ-ერთ დიქტატორზე დაზუსტებული არ არის რომელი ქვეყნის რეპორტიორია, უნდა გადაიღოს რეპორტაჟი ამ დიქტატორზე და მივა სასტუმროში ნომერში, ასე ვთქვათ, სახლში, ის ბინაში, სადაც გაჩერდება ამ იმას რა ქვია, მკვდარს აღმოაჩენს, მის იდენტობას მოიპაროს, მაგრამ პირველი რას აკეთებს? ეს არის ჩაკეტილი სივრცე, შედის ამ ოთახში. იგივე სიცოცხლეში შესვლა. სიცოცხლეში შედის, იღებს ამ მის პირადობას. კი და რას აკეთებს პირველი? ან თითქოს ამ ოთახში დაყუდებულ სულს ანიავებს ფანჯრის გაღებით. მე ეს გარედან კამერა უყურებს ამ ფანჯარას და გადადის გარე სივრცეში. ზუსტად ისე როგორც ის ზუსტად ისე არა სხვა მოძრაობა. აბსოლუტურად ზუსტი დაკვირვება. ფინალში, ხო, აი ეგ კამერა და თითქოს თავიდანვე გვეუბნება ანტონიონი, რომ სული გადის გარე სივრცეში. ხო, თავიდან შედის ამ პრობილებაში გარკვეულწილად და ნუ მერე კი. მერე მონაწილეობს. სხვა შორის ეგ ამბავი სიცოცხლე როგორც აპყრობილე რა. სხვა რეჟისორს ასევე ძალიან დიდს, ხო, და მნიშვნელოვანს პაზოლინის გულისხმობს, თავის აკატონეში აქვს ფანტასტიკური სადებიუტო ფილმია ეს და ყავს ფანტასტიკური ოპერატორი, რომელმაც მე თითქმის ყველა კინო გადაიღო, რაც თქვა ფილმი გადაიღო უფრო სწორედ, რაც საკულტო არის და იქ უკვე ჩანს ამ ოპერატორის ძალა მათ შორის. პაზოლინი იღებს თითქოს სოციალურ ფილმს, ხო? მაგრამ ამავდროულად ძალიან მეტაფორულს. ძალიან პოეტურს. ხო, პოეტურს ერთი მხრივ ეგ პაზოლინის ხელწერა ისედაც. მაგრამ მეორე მხრივ უკიდურესად ზოგადს და მეტაფორულს და მხოლოდ აი ამ სოციალურ პრობლემებს, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადი აზრითაც და ძალიან კონკრეტული აზრითაც, მაგრამ ამასაც ცდება. და ზოგადად ადამიანის ყოფაზეა, ხო? აი, გავიხსენოთ რა ხდება, ხო? მისი გმირი არის უკიდურესად დაბალი ფენის წარმომადგენელი ადამიანი, რომელიც ცხოვრებით მხოლოდ იტანჯება. და ერთგან საერთოდაც ამბობს, ხო, რომ როდესაც მოვკვდებიო, მზიან ადგილას დამარხეთო. ხო, რაც ნიშნავს იმას, რომ სიკვდილის დროს მაინც ვნახო მზე. ხო? ანუ ცხოვრება არ გულისხმობს მზიან ამინც არც ერთ შემთხვევაში, მაგრამ სიკვდილმა შეიძლება იგულისხმოს. ხო? აი ამით ცოტათ შეიძლება იქ შევეხმიანოთ ამ საპყრობილეს. და როგორ მთავრდება ეს, ხო? ხდება ავარიაში, კადრი არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ისე არის მიწაზე დავარდნილი, რომ თავი აქვს მზის მხარეს, ჩრდილი არ ეცემა და აი მისი მეგობარი, რომელიც გარბის მის სანახავად, ეს არის მომაკვდავი და ბოლოს სიტყვებს ასეუნება, რომ ახლა მე უკვე ბედნიერი ვარ, ხო? ნუ ახლა ვიპოვე ბედნიერება, არის დაპატიმრებული. ანუ ის ისევ ცხოვრების ნაწილია. ანუ ის არის აი ამ პრობილების, ამ დასაზღურულობის, ამ ყოველდღიური ტანჯვის და ჭიდილის ნაწილი და ის დარჩა ცხოვრებაში. ოღონდ არის დაპატიმრებული, ბორკილები. ეს ესქატოლოგიური კი, ამას ვამბობ, თან სადებიუტო ფილმი. სადებიუტო ფილმია და ამ თვალსაზრისით კიდე უფრო გენიალური. რომ მან აი ამ სადებიუტო ფილმში გაბედა და ყველაზე უფრო მნიშვნელოვან თემას შეეხო, რა არის სიკვდილი და სიცოცხლე. მესმის რომ ამ ფილმს ისე როგორც სხვა ყველა დიდ ფილმებს აქვს რამდენიმე კოდი და ეს ორმაგი და სამაგი კოდირება არის ჩვეულებრივი ამბავი და მე ვიცი რომ ჩვენ კოინებზეც უნდა ვილაპარაკოთ. კოინებსაც თვალსაზრისით კი ბატონო და ვიცი რომ აქ არის იმდროინდელი სოციალური პრობლემები, უსამართლობა და ასე შემდეგ ნაჩვენები, მაგრამ აი ამ დიდი რეჟისორების უპირატესობა არის ის რომ ჩვენ გვაძლევენ დიდსავე დიაპაზონს ვიმსჯელოთ ბევრი მიმართულებით და ეს ფილმი ამ განსაცდელს, ამიტომ ხო, რო დაუბრუნდეთ იგივე ამბავია, ხო? ორივეგან ადამიანი გადის სიცოცხლიდან, როგორც აპყრობილედან. ანტონიონისთანაც, პაზოლინისთანაც, ოღონდ სხვადასხვანაირად გადის. ხო? სხვადასხვანაირად გადის. ეს შეიძლება იყოს ზოგჯერ ცხოვრების როგორც ოდისევსური არჩევანის ამბავი, ხო? აი ბერტოლუჩი რასაც გვაჩვენებს ცისაბურველ ქვეშში, რაც რამდენიმე ოდისევსი ერთად მოგზაურობს და ქალი ოდისევსი გადარჩება ბოლოს. და ნუ ის როგორ აკეთებს ამ სიკვდილის სცენას, კიდე ცალკე ესთეტიკის ნაწილია, ხო ბერტოლუჩის ნუ გავაგრძელებთ ამ შემთხვევაში აქცენტი სხვებზე გვაქვს გაკეთებული. მაგრამ იქ თუმცა ბერტოლუჩიც სახსენებელი არის მეც. რა თქმა უნდა, იქ უდაბნო, სიცოცხლე როგორც უდაბნო და ამ უდაბნოში აი რაღაცა ისეთი ფატალური მეორე მხრივ ფატალური სიკვდილი, ხო? ამ ჩვენი ჯონ მალკოვიჩის გმირის შეხვედრა, თქვა იმ მეძავთან, რომელიც მას რაღაც მალარიას გადაძდებს. ნუ აქვს ამას თავისი ხაზი, თავისი ძალიან სერიოზული სიმბოლიზაცია, მაგრამ ნუ ეს უკვე ცოტა სხვა კუთხით
ცალკე ბერტოლუჩიზე რო გავაკეთებთ ცალკე. ბერტოლუჩიზე რო გავაკეთებთ ცალკე, ბერტოლუჩის ხო ზე ვილაპარაკებთ თავის კონფორმისტით და ასე შემდეგ და შემდეგ. ხო, სხვანაირი იცით რა არის? აი მაგალითად არსებობს აი თქვენც ვიცი რომ ეს ნანახი გაქვთ, აი რაღაცა მინიატურული შედევრები კინემატოგრაფში, მაგალითად როგორც არის ლეო კარაქსის დავარქვათ უკანასკნელი მოწევა, ან უკანასკნელი ხერი, რა, ზოგადად. უკანასკნელი წუთი, my last minute. ხო, my last minute აწერი, last smoke. last smoke. ხო და ისე რა ქვია, გარკვეულწილად თქვათ, ამით არის დეფინირებული და იმიტომ ამბობ ჩვენ დავარქვათ ამ სათაურით, იმიტომ რომ იქ მირას აკეთებს, ხო, ამბობს რომ ეს არის ჩემი ბოლო ღერი და ნუ ხა ეს ჩემ ბოლო ღერია რამდენჯერ გაგვიგია ხა ეს მოწევას თავს ვანებებ და ამ შემდეგ და ამ შემდეგ, მაგრამ იქ ამ სიგარეტს აძლევს საერთოდ სიცოცხლის თუ შეიძლება ასე თქვას ფუნქციას, რომ სიგარეტი არის სიცოცხლე, მოწიე დაამთავრე, ხო? და ამას ერთ წუთში აკეთებს. და აკეთებს სპეციალურად ძალიან ბანალური ბოლო კადრით, ხო? თავს იკლავს და იქ მონიტორზე გამოდის სავარაუდოდ მისი ან ვიღაცის ბავშვობა. ხო, ანუ სპეციალურად კეთდება ეს, ანუ ისეთი შაბლონით, რომელიც შეიძლება პირველი გაგახსენდეს, რომ სადღაც ბოლო წუთები და პირველი წუთები. ხო, მეხსიერება, ეს არის ჩემი ბოლო სიგარეტი, მოწია, ამოიღო თავი მოიკლა და დავშორა. ხო, ასე შეიძლება. ხო, ეს სუიციდის სიკვდილში კიდე ცალკე ამბავია და ბევრნაირია და მნიშვნელოვანი თემა ბუნებრივია ლიტერატურიდან არის ფილმი ცხადედ დიდად არის დავალებული ლიტერატურით და ამაზე დგას გარკვეულწილად, თუმცა სხვა ხელოვნებაა საბოლოო ჯამში მაინც და ძალიან კარგია რომ ასეც არის, იმიტომ მე ორივეს დიდი გულშემატკივარი ვარ. სუიციდი ახსენეთ და მაგრამ ნარნარად გადავიდეთ იმ სცენაზე, იმ ფილმიდან, სადაც სუიციდი არის ზუსტად ის ხსნა პერსონაჟისთვის, რაც პერსონაჟების მთელი ფილმის განმავლობაში იტანჯება, საუბარი მაქვს რობერტ ბრესონის მუშეტზე. ქართულად ეგრე ამბობენ, ხო, მოჩეტე, ხო, მუშეტე. სადაც სახელია ადამიანს სწორად მოჩეტე, რავი რაღაც ეს. სადაც პერსონაჟი ძალიან რიტუალურად, ეს არის პერსონაჟი, რომელიც ახალგაზრდა გოგო ცხოვრობს სოფელში და, რავი, მამისი ჩაგრავს, ყველა სკოლაში ჩაგრავენ, საზოგადოებაში ჩაგრავენ. ეს აქვს ეგ სოფლის მღვდლის თემები, ან სოფლის ესთეტიკა, თან შავთეთრად გაკეთებული, ძალიან ასკეტური, ალბათ არავისთან. ხო, ძალიან მაღალ დონეზეა. და ბოლოს ეს გოგო თავს იკლავს, როგორ იკლავს. თან უნდა და თან არ. სხეულს. ხო, ანუ სხეული არ არის მზად. მე სხვა ფილმსაც გავიხსენებთ, როდესაც კოენებზე ვილაპარაკებთ, სადაც მისი გმირი ეუბნება, რომ მე კი მზად ვარ, მაგრამ ჩემი სხეული არ არის მზად. ბერგმანთან ძალიან ცნობილ სცენაში, ჭადრაკს ეთამაშება და მე გავიხსენოთ ეგ ამბავი. არ არის სხეული მზად. ანუ სულს, შინაგან, თქვათ, გონებას რა გონებას შინაგან თქვა ძახილს ამ შემთხვევაში გადაწყვეტილი აქვს ეს ამას სამჯერ აკეთებს ხო იმ სცენას ეს ძალიან მაგრად არის გაკეთებული ოპერატორულად ხო რაღაც რიტუალური ცოტა აზიური იაპონური თითქოს აი მეორენაირი ხარაკირი აი ერთი მხრივ სრულიად გაცდენილია ხარაკირის ესთეტიკას ხო ადამიანს მუცელში დანას თუ ხმალს იკჭობს მაგრამ მეორე მხრივ რაღაცნაირად თითქოს მიუხედავად იმ გმირი კი არ აკეთებს ამას მაინდა-მაინც რიტუალურად რეჟისორი აძალებს ამ რიტუალს თითქოს ხო გმირი შიშით აკეთებს ამას მაგრამ გარედან რეჟისორის თუ შეიძლება ასე ითქვას სწორი გადაწყვეტილებით ეს ჩანს რაღაცა აი ესეთი ცოტა კარნავალური სიკვდილი ხო ახვედი დაგორდი ზოგადი აზრით ხო ამ ფილმის კრიტიკოსები როგორც წერენ შეიძლება იყოს ზოგადად სიცოცხლე რომელიც ბევრჯერ გულისხმობს დაუსრულებელ სიკვდილს ხო მაინდა-მაინც იქ კი არ ხდებოდეს ეს სცენა ხო ეს სცენა რო რაღაცნაირად გადაათამაშო თელ სიცოცხლეზე და რამდენჯერმე მართლა დაგორდე მაგრამ ყოველთვის არ ჩავარდე ამ წყალში რა ხო და შესაბამისად თქვათ ეგ გააზრებაც არის გარდა თქვათ აი ამ კარნავალურობისა და აი ამ მაგიური თქვათ ნაწილისა რომელიც აი ესე გვაყურე მარტო ამ სცენას რო უყუროთ ამონარიც რაღაცნაირად თქვათ კმარი შტაბეჭდილება გრჩებათ ხო ბრესონთან და დინარეც და წყალიც როგორი მნიშვნელოვანია მაგ სცენაში ხო თითქოს კი არ ყოდეება კი თითქოს მოინათლა
ხო, მდინარე ხო ეხი უკვე სტიქსი ვახსენეთ, სხვა დანარჩენი შემთხვევები ზოგადად წყლის ფენომენი, ხო, ლიტერატურაშიც ყველგან არის გადასვლის, სხვა სიცოცხლესთან შენივთების ამბავი, ხო, შენ კი არ ქრები, არამედ სხვაგან გადადიხარ. ხო და რეალურად ეგ არის კი რაღაცნაირად მონათვლის რიტუალით შეიძლება ვთქვათ, რომ აი პირველად რაღაცნაირად ვთქვათ, თეთრ ყაბაშია, კი, რიტუალური მაგიტო არის, ბრწყინვალეა, კი. მაგრამ არის უცებ სხვანაირი სცენებიც, რომელიც რეალურად აღარ ჩანს იმ ფორმით, რა ფორმითაც ეს რეჟისორი აკეთებს, ხო, მაგალითად ვერნერ ჰერცოგის სტროზეკში, სადაც კიდევ უფრო მძაფრი და შეიძლება ცოტა გამაღიზიანებელი კარნავალია, ნაჩვენებით მოცეკვავე მამალი, რაღაც ატრაქციონები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ისიც გადასვლის სცენაა. ოღონდ სხვანაირი, სხვაგვარ სამყაროში, ცოტა უფრო ცინიკურში, ირონიულში და აი ჭრელად გამაღიზიანებელში, რა, თითქოს აი როგორ ერთი მხრივ შეიძლება ვიფიქროთ, როგორ გრძელდება სიცოცხლე სიკვდილის მერე, ხო? როგორი შეუმჩნეველია სხვისი სიკვდილი დანარჩენი სიცოცხლეებისთვის. და ნორბერტ ელიასი თავის ბრწყინვალე ესეში ამბობს, რომ სხვისი სიკვდილი ჩვენთვის არის არსებითად გაუგებარი. იმიტომ ჩვენ არ გვაქვს მეხსიერება სიკვდილის, ხო? ვიცით უბრალოდ აქტი, რომელიც ხვის შემთხვევაში მიღმიერი გამოცდილება რა თქმა უნდა. ხო, მიღმიერი გამოცდილება არ არსებობს, რომ მე მოვუყვერო, შეიძლება მეტაფორულად ვთქვა, აი მე მოვკვდი და დავიღალე. ნუ შეიძლება კლინიკური სიკვდილი. ხო, ვერ მოვაგენი აგერ გადაცემას ის კი არა და უფრო სწორედ დიდი ხანი მოვდიოდი, საცობები იყო და მოვკვდი რა უბედურება, ესე შეიძლება ვთქვათ, მაგრამ მე ნაღდი სიკვდილის გამოცდილება არა. ამიტომაც რეალურად კი ხვის სიკვდილი არსებითად გაუგებარი აქტია ჩვენთვის, ხო და ასევე გაუგებარია იმ სამყაროსთვის, რომელსაც ჰერცოგი გვაჩვენებს. ხო, რომელიც ისევე გრძელდება, ისე რაღაცნაირი დაჭიმული სიჭრელით. აი თუ თქვენ აი ამ ფინალს ნახოთ, რაღაცნაირად ნერვები გეშლება, რომ ეს პარალელურად ხდება, ხო? ეგ არის, კი ბატონო, კი. ჰერცოგთან ხა დავფიქრდი. სტროჟეკი ახსენეთ, თუმცა ჩემთვის ჰერცოგის ფილმოგრაფიაში ყველაზე შთამბეჭდავი და ყველაზე ისეთი დასამახსოვრებელი. აი სუიციდის იმაზე გამახსენე. სუიციდი, ხო. მე მგულისხმობ ახლა მკვლელობას. არის, ნუ ვოლჩეკში, რა თქმა უნდა. ვეგ საკულტო. როგორც, ნუ კლაუს კინსკი თავისი აბსოლუტურად მანერული და აი დადგმული თეატრალური ექსპრესით, მაგრამ ამავდროულად ძალიან ცოცხალი და აი ძალიან ცოტა ისეთი რენესანსული მგრძნობელობით აკეთებს ამ არა არის მზრუნველი მკვლელობები, მაგალითად ჰანეკეს რომელიც სიკვდილი მკვლელობა როგორც ზრუნვა. კი. მკვლელობა როგორც აი გაფრთხილება ლიბერალურ საზოგადოებაზე, რომ აი სულ რაც არ უნდა წარმატებულები და ისეთი ოჯახი ყავდეს, სულ სიკვდილი თან არის, მაგრამ კაშეში როგორც აფანი გეიმში როგორც არა. ლიბერალურ საზოგადოება უკვე ძალიან ამორფულად იქცა და გაუგებარია, კონკრეტული ერთი სხეული აღარ არის და წარმატებული ოჯახი, ევროპული წარმატებული ოჯახი. როგორც ასეთ და ნუ სულ არის თან სიკვდილი თუ სულ ახლავს ამ პერსონაჟებს და აი ვოლჩაკსო დაუბრუნდეთ. ჩემთვის რატოა ეგ სცენა ყველაზე შთამბეჭდავი ზოგადად სიკვდილებიდან ალბათ მე ვიტყოდი. გაბრუნებს ამ შეიძლება ცოტა ანტიკურ, ცოტა რენესანს, სხვა ტიპის ექსპრესიასთან. ყველაზე ცოცხალ და რეალური ექსპრესიასთან და რატო? ერთადერთია კინო, რომელსაც ეგ შეუძლია, ეგ ექსპრესია, რომელსაც შეუძლია და რატო? დანარჩენ ლიტერატურის შემთხვევაში შენ ფანტაზია უნდა გაწვრთნა. და კინოს ეგ შეუძლია მაგ კონკრეტულ შემთხვევაში, რომ პირდაპირ გეუბნება რა ეს არის. და ზოგადად კინოში რა არის, ხო? კინოს თავარი კოზირი რა არის სხვა ხელოვნების დარგებთან შედარებით. კინომცოდნეებს რო დავუჯეროთ, პირველ კინოთეორეტიკოს არ ბელა ბალაშს მაგალითად რო დავუჯეროთ. ნუ რავის უნდა უჯერებს და თემასაც ვფიქრობთ. კინო აჩვენოს კინო შეუძლია არჩენოს სახე მოძრაობაში. ცხადია. სხვა არავის არ შეუძლია. ეს სახე თავის ექსპრესიულობაში, დინამიკაში და სტატიკაში ერთდროულად. ერთდროულად და მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა არსებობს დუბლის ფენომენი და მონტაჟის, როდესაც ის უკვე შედის აი ამ თქვათ დადასტურებულ მოცემულობაში, ანუ ფილმად იქცევა, ის არის ერთადერთი და უკვე განუმეორებელი. ანუ მას ვეღარ შეცვლი. განსხვავებით თქვათ იმასაც თავისუფლად სპექტაკლებისგან, ყველა ჯერზე ახალი სპექტაკლი. ხო, თქვათ ეს მიმიკა შეიძლება იყოს მცირე სხვა. ის რჩება ასე, როგორც არის. ხო. და თავის რაღაც გადაზედმეტებულ ექსპრესიაში თითქოს ამ დადგმულობას, მხატვრულობას ფარდას ხდის და გაჩვენებს აი იმ რეალობას, რომელიც თავად რეალობაში შეიძლება ვერ შეამჩნევ, იმიტომ რომ თავად რეალობაში ხო ადამიანების ნიღბებს რეალურ არსებებად კითხულობ, არსად კითხულობ და კინოში ეს ნიღბურობა
თითქოს მოიხსნებო, გასაგებია რომ მხატვრულ ნაწარმოებს უყურებ რა, არაცნობიერისთვის და უკვე აი უფრო მეტი მიღმიერი რაღაც ტრანსცენდენტური ღირებულებები ამიტომაც ჩართულობა მეტი გაქვს და შეიძლება ზოგჯერ ემპათიაც. და ლიტერატურას თავისი უპირატესობები ამ ხრივ, მაგრამ კინემატოგრაფს საკუთარი და ეს პირიქით კარგია და აბალანსებს ამბავს ადამიანის სურვილს, რომ შემცირებულს ჩემი აზრით TikTok-ის ეპოქაში და გაზედაპირულებულს, მაგრამ მაინც ვიღაცეების რომ მაღალი ხელოვნება რაღაცნაირად თქვა საკუთარ ნაწილად გახადოს. მოდი გადავიდეთ ნელ-ნელა ისეთ პერსონაჟებისკენ კინოს ისტორიაში, რომლებისთვისაც სიკვდილი იყო მანიფესტაცია თავიანთი რაღაც თავისუფლებისკენ სწრაფვის, რომ გულისხმობა ფრანგულ ახალ ტალღას და მაგალითად როგორ კონცენტრირდეთ თუნდაც გოდარზე და ტრიუფოზე, ხო? ასეთ სპეციფიკა ჰქონდათ, რომ დაუკვირდეთ მაგათ კინოს და კინომცოდნეები მაგაზე წერენ პრინციპში. სიკვდილი მათთან მოდის მაშინ თითქოს, როცა ყველაზე აი თავისუფლების პიკში არიან, როცა მიაღწიეს ამ ყველაფერს, სიკვდილი არის თითქოს, იყოს, ოკეი. და ცოტა მარტინიდენულია ეგ, მაინც საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ მანამდელი ცხოვრება ხო სუწვალებას გულისხმობს, თუ აი მაგალითად აიგივე ახსენეთ უკვე, ხო? სხვა რეჟისორები, სადაც რაღაცნაირად ამ წვალებისგან გათავისუფლება, იქ ამ წვალების დაძლევის მერე მოსული რაღაცა სხვანაირი შვება არის, რომელსაც არ აქვს ყოფითი ლოგიკა. ანუ ადამიანს შეიძლება თქვათ რაღაცნაირად ან არ არის აუცილებელი პროფესიული წარმატების ამბავი იყოს, ხო? მარტინ უბრალოდ მოვიყვანე როგორც საყოველთაოდ ცნობილი მაგალითად, გმირმა ძალიან ბევრი იწვალა, რომ ცხოვრებაზე გაემარჯვა და როცა გაიმარჯვა, მაშინ გადაწყვიტა რომ თავი მოეკლა, ხო? მაგრამ სხვა მიზანი არსებობს ამ გამარჯვების, მათ შორის სიმშვიდის მოპოვება. რაღაცნაირი თქვა წონასწორობის. ხო და აი ამ ახალ ტალღაში ეგრეა, მაინც ასეთი ტრივიალურ წარმატებასთან ან რაღაც მიზანთან არ არის საქმე, ხო? სადღაც რაღაც მოდუს მიაგნებ და მერეკვდები. ხო და ეს ცოტა ის არის რა, იქიდან კამიუდან და სარტრიდან ნაკარნახევი ეგზისტენციალური ამბებია, რომელიც მე ამ კინომ კარგად გადაამუშავა ბუნებრივია და ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი და ორიგინალური გამოვლენა იყო საერთოდ კინემატოგრაფის, ხო? ესეთი სერიოზული ხო. ვიღაცას ეს საკუთრად მიაჩნია, მოწონს არ მოწონს, ტერმინს არ გამოვიყენებ, იმიტომ რომ შეიძლება არ მოგწონდეს ეს ტიპი, უბრალოდ ვიღაცას ეს ძალიან ეხება, ვიღაცას სხვანაირი გამოვლენა ეხება, მაგრამ აუცილებლად აღსანიშნავი ხალხია რა თქმა უნდა. იმამ მხოლოდ გოდართან ეგ სიკვდილები საინტერესოა, რომ მხატვრულად სულ სხვანაირად ყოველ ჯერზე სხვადასხვანაირად გამოიხატება, რავი. მიშელ პუაკარი ბრიფლეში კვდება ძალიან არასენტიმენტურად, მე ვიტყოდე, უბრალოდ უღალატეს, გაიქცევა ესვრიან და ბოლოს იტყვის, რომ მე არ ვარ, საკუთარ თავს შევარწმებს მიაყენებს და გარდაიცვლებს. ხო, ეს არის მაგაზე არის კიდეც დაწერილი სხვათა შორის, რომ სიკვდილი შეიძლება ყველაზე აი ხო ბევრი მეტაფორა ვახსენდეთ, ცოტათი გავართულეთ. არა უშავს, არა, მაგას სპეციალურად ვამბობ. არა, მე ვფიქრობ, არა უშავს კი არა, პირიქით, კარგია, იმიტომ რომ ადამიანებს ცოტა ჭირდებათ რაღაცებთან დაკავშირებით. ამგვარი დაძალებები სხვა რამეს ვამბობ, რომ ხანდახან თუ თქვათ ეს არის მაღალი ხელოვანის ხელში ჯობია რომ სიკვდილი იყოს ეგეთი ბანალური აქტი, როგორიც აი მაგალითად ფეოლებრივი დილით გაღვიძება, პირის დაბანა, სადღაც გასვლა. ანუ ერთ-ერთი პატარა რუტინული ეპიზოდი. ერთადერთი რუტინა ხო, რომელმაც შეიძლება ძალიან გააადვილოს რა, აი წარმოიდგინეთ რომ ერთ ფურცელზე არის რომ შენ სადღაც შედიხარ და ყავას ისხარ, მეორე ფურცელზე ასევე ძალიან მარტივად წერია რომ შენ მოკვდი. მესამე ფურცელზე გადაფურცელი ვიღაც სადღაც მიდის, ხო? ანუ ეგეთი გაბანალურება სიკვდილის, ასევე არის მეთოდი. ხო? ისეთივე ხერხით ჩვენება საბოლოო ჯამში, რასაც შეიძლება სხვა უფრო არ მინდა მაინდა-მაინც ხა ეს დაბალი ხარისხი და ასეთი სიტყვები გამოვიყენო, მაგრამ სხვა გემოვნების კინოც აჩვენებდეს, ხო? ჩვენ ვახსენეთ წინაზე ისეთი ფილმები ცოტა ხნის წინ, რომლებშიც ძალიან ექსპრესიულები არიან და არანაკლებ ოსტატურადაა შესრულებული. არა, მაგას არ გულისხმობ. ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვა რომელიღაც ჰოლივუდურ ფილმში, ვთქვა ან Netflix-ურ სერიალშიც ეგეთი რაღაცა შემოვიდა ბრახ. ხო. სხვა შორის
როგორც ახსენეთ ახ ფურცლის თემა ერთ ფურცელზე წერია რომ ყავა და ისხი მეორეზე მოუტევა ეგრე წერდა გოდარი სცენარის ხო ზუსტად ეგ მაგითო ვამბობ მაგას დაწერილია ძალიან საინტერესო ესეთი შეფასებები და გააზრებები და საკუთარ ფილმებზე თუ მათ შორის აი მაგალითად აი ახალ დაღას ეგ ახასიათებდა მათ შორის ხო რეფლექსია და პოსტრეფლექსიებსაც აკეთებდნენ ხო მაგალითად ხა აი სკორსეზეზე რომ ვილაპარაკო ხო სკორსეზეს ტაქსის მძღოლის შემთხვევაში ხო სკორსეზე არსად არ ხსნის რომ სტრევსი კვდება თუ არ კვდება ნაწილი კრიტიკოსების ამბობს რომ კვდება და ეს არის მისი აგონია 6-4 ისეული აგონია როდესაც ის სარკეში მიდის და ხედავს და მანამდე ხო რაღაცა ძალიან ხელოვნური დაალაგება ხდება ყველაფრის ხო ანუ ადამიანი რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში არაფერი არ გამოზდის ხო უცებ ცხრილავენ და გამოდის და ერთი წუთის განმავლობაში ყველა პირადიც არაპირადიც ყველაფერი ლაგდება ხო ეს მე პირადად აი ესეთი ყველანაირი ეჭვის გარეშე მგონია რომ ის მაშინ მოკვდა როდესაც დაცხრილეს და დანარჩენი სცენა არის უკვე სიკვდილის მერენდელის სცენა როდესაც ის უკვე თავის თავს 60-ში ახვედრებს ამ სიკვდილის ოღონდ ეს 60 დედამიწას ხო მაგრამ ამას არ ლაპარაკა ხა ეს რომ გოდარს გადაიღო სიტყვა მესმის რომ აბსოლუტურად სხვა ესთეტიკაა და სხვა ის ამაზე დაწერდა 5 წიგნს და ისეც გვეტყოდა და ასეც გვეტყოდა მაგრამ ნუ სკორსეზე არ ლაპარაკობს რა სხვანაირი ის არის ეს ამბავი ხო არც ტარანტინო არ ლაპარაკობს დიდად ანუ ვიღაც ტიპები არიან რომლებიც ამაზე არ ლაპარაკობენ ხო აი გოდარს მაგალითად ძალიან კარგად აქვს გაანალიზებული თავისივე მაგ ბრიფლეში დასაწყისში ერთ-ერთ ცნობილ სცენაში სადაც პატრისია და მიშელი ერთად არიან ოთახში სადაც იცნობენ და უახლოვდებენ ერთმანეთს იქ პატრისია პოსტერს რენუარის ფილმის პოსტერს დააგრაგნილებს და გრაგნილიდან თითქოს სამიზნიდან უყურებს მიშელს მეორეც არის რომ ჭირდება ეს ხელოვნებას აი ხა თქვენ აი ახსნა და რეფლექსია ამ მასშტაბის ეგზეგეტიკა ამ მასშტაბის ახსნა ხომ არ გავნეყურეთ როგორია ხელოვნების მე გოდარს კი არ ვაკრიტიკებ, ეს ძალიან საინტერესოა და სხვა შორის არც არის იძულება შენი, რომ მაინდამაინც ისე აღიქვა, როგორც ამას ავტორი გეუბნება. მაგრამ ზოგადად ხომ მაინც გავლენას ახდენს. ხო მე რომ მქონდეს მაგალითად საშუალება, რომ ერთი სცენა უბრალოდ აი ამ ჯგუფს, ვინც თუნდაც ახლა დღეს ოთახში ვართ კამერის უკან, კამერის წინ, აღვიქვათ სხვადასხვანაირად და ძალიან თავისუფლად. ყოველგვარი თქვათ ეს მენტორული მითითების გარეშე რომ ეს ასეა, ხო? მე ვფიქრობ რომ ხელოვნება უფრო მოიგებს ვიდრე ყველანი ვიყოთ იმ თქვათ განცდის ქვეშ რომ აი ავტორმა აი ესე გულისხმობა კაცო გვითხრა რომ აი აგრო ჭიქაწყალი და ეს არის ჭიქაწყალი და მაინდამაინც აი ამიტოდებს ეს ჭიქაწყალი და ჭრდილი ასე რო ეცემა მე ვიფიქრე რომ ჭრდილი ამიტო ეცემა ასე რომ ეს არის რაღაცა როგორც აი გავიხსენოთ კარავაჯო თევზის კუდის ჩანს ამ ჭრდილში და ეს არის ქრისტეს სიმბოლო და მე ვიტყვი რომ ეს ქრისტეს სიმბოლო ვიღაცა იტყვის რომ პირიქით ეს არის რაღაცა რაღაც სხვა დამცრობილი და მოცემული ვთქვათ იმდროინდელი უკვე ქრისტესგან შორი საზოგადოების ბევრნაირ განმარტებას გავაკეთებთ რა რაც ყველა ვალიდური იქნება რაღაც ყველა ვალიდური იქნება და ამ შემთხვევაშიც ვალიდური იქნება გოდარმა რაც არ უნდა გვითხრას რომ ეს პოსტერი როგორ უდევს ამ ადამიანს ამას გულისხმობდი მეთქი მაგრამ კითხვაც სვამ ჭირდება ეს არ ვიცი იცით რა მე ორმაგი დამოკიდებულება მაქვს. ერთის მხრივ კი ავტორი არ არის ფლობელი აზრების, რაც ფილმში არის და მისი მთავარი ხან ავტორს გაექცევა. რა თქმა უნდა, ეს ამბავი თვითონ ფილმში. მაგას თავის სილამაზე არის. კი, ფილმშივე და საერთოდ შეიძლება საერთოდ არ კონდეს ჩაფიქრებული და გამოვიდეს. როგორც ლიტერატურაში. რავი, სერვანტესმა დონ კიხოტი ალბათ როგორც ვიცი, უფრო კომედიურ პერსონაჟად დაწერა ვიდრე ტრაგიკულად და მე უკვე სხვანაირად იქნა. ხო, არ ვიცი, ხო, ეგ ზუსტად არ ვიცი. მე მგონია რომ თლად მასე არ იყო პირიქით საბოლოო ჩაბანფიქრი სხვა ქონდა მაგრამ მე ნიუანსებს გულისხმობ ამ შემთხვევაში აი რაღაც ნიუანსი იყოს შეიძლება ავტორთან დაჯდე და საერთოდ ვერც მიხვდეს რაზე ელაპარაკებოდი გიჟი ხო რა ხიგითხას არაფერი არ მიგულისხმია დავწერე რომ არის ლურჯიცა და შემთხვევაში არ ლურჯიცა ეს ლურჯიცა კი არის მაგრამ შეხედე შე რო წერო იქ თვითმფრინავი მიდის ეს ნიშნავს იმას რომ რაღაცები უთხრა ბლა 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 და ნერვები მოეშალოს და დახიოს ეს სიგნალია და მოეშალოს რა პრობლემა არა ნუ საბოლოო ჯამში მე მგონია ხელოვნების უპირატესობა არის ეგრო მას შეუძლია დიდი დიაპაზონის მოცემა ინტერპრეტაციისთვის. სიუზენ ზონტაგმა დაწერა თავის დროზე ინტერპრეტაციების საწინააღმდეგო, მაგრამ მე თვითონვე გადათქვა ეგ ამბავი.
და სწორადაც გადათქვა, იმიტომ რომ რანაირად შეიძლება რომ ხელოვნებასთან დაკავშირებით შენ ინტერპრეტაციის წინამ გააქვს თავისი არგუმენტი, კინოს განიხილავს სხვა შორის და მაგით ხო ინტერპრეტაციაა კაცო. მათ შორის ხსენებულ ავტორებსაც. მაგრამ, ხო, ეგეც ინტერპრეტაციაა თავისთავად და ეგ იყო უკვე თავისთავადი შეცდომა. ოკეი, კი ბატონო. რატო ახსენე ხა ფრანგული ახალი ტალღა თქვენ ბერტოლუჩის კი ახსენეთ და თქვით რომ ცოტა ისე ჩაღრმავება ბერტოლუჩის ესეთი შორს წაგვიყვანს და ეგრეც არის რა თქმა უნდა ბერტოლუჩი შემთხვევით სხვა თავიდანვე როცა იწყებდა თავის კარიერას ძალიან ეტრფოდა და რთულია მაგ 60-იანებში არ ეტრფოდა ფრანგულ ახალ ტალღას და მის პირველი ფილმები რა რევოლუცია მაგალითად ხო მაგ დროს ისედაც ბაძავდა რა ისედაც კონტექსტი იყო ძალიან დიდი ყველაზე ცოცხალი კინემატოგრაფი მაშინ 60-იანებში და 70-იანებში მე საერთოდ და აქ თუ ახალ ტალღელებთან კვდებიან და სიცოცხლით სახსავსე არიან და მანიფესტირებენ ახალგაზრდები ხო და ბოლოს კვდებიან კიდეს ახალგაზრდები ბერტოლუჩი რომელიც თავიდან ახალი ტალღის მოტრფიალე იყო და მერე უკვე უარს იტყვის ამ ყველაფერზე და გოდარს დაუპირისპირდება და რაღაც კონფორმისში მოკლული პროფესორის ტელეფონის ნომერი იქნება გოდარის ტელეფონის ნომერი იქნება და ეგ მხოლოდ გოდარს ესოდინება იდეაში კინო დარბაზში მაყურებლებიდან ფანტასტიკური ფილმი ფანტასტიკური ხო და ოპერატორულად გარღვევა არის ვიტორო სტორაროს მიდგომა დინამიკა და სტატიკა ასე კარგად იმ ცნობილ ცეკვის სცენაში სხვაგან მე მგონი არც არ ხდება თავისი თან სინაზი და თან არის ძალიან ანტიკური ფილმი და მისი ფინალი არის ასევე რაღაცნაირი თქვათ შებრუნებული ვარიანტი აი ოიდიპოს მეფის ბაზონის კი იმის მაგერად რომ თვითონ დაიბრუნოს თავის სხვების სიბრუნავეს ძალიან მაგარი ასახავს და ხო ბოდიში რო არა პირიქით კაცო მაგრამ ეს პოდკასტი გულისხმობს ძველი გადაცემების განსხვავებით იმითი არის მაგარი რომ რას ძინა იმას იზა ხო და რატო თქვი ერთი ნაკლია რომ არასდროს ამთავრდება თქვენ არ გულისხმობთ აქ დიდი სიამოვნებით ლაპარაკობ მაგრამ სადღაც ოდესღაც მივსულ ვარ და აღარ უწონადობაში გადავიდე ხო და ახალგაზრდობა რატო ვიგულისხმე ახალ ტალღაში ხო ეგაა მნიშვნელოვანი ახალგაზრდა პერსონაჟები რომლებიც თავისუფლებისკენ იღწვიან აბსოლუტურად შეიძლება აფეთქდეს ბოლოს როგორც გიჟპეროში გოდართან შეიძლება მანქანით გადაიჩეხოს როგორც ჟულ და ჯიმში ტრიუფოსთან მაგრამ ახალგაზრდული ფატალიზმია რა კი და ბერტოლუჩისთან როგორ იცვლება და როგორ გარდაწყდება ეს მომენტი როგორ უარს ამობს ეს ახალ ტალღელებთან რაღაცნაირ მსგავსებაში და მაგათთან აფილირებაში. ჩემი აზრით, გარდამტეხი მომენტი არის ფილმი უკანასკნელი ტანგო პარიზში. და რატო? ანუ ცოტა უფრო გვიან მოვა. ეს არის 72 წელი თუ არ მეშლება რა 70-იანების მერე კონფორმისტი მანამდე იყო თუ არ მეშლება 70 წელია იმედი არ მეშლება და მერე მოდის ეს ჩემი აზრით შვენიერი ფილმი, რომელიც სკანდალური ფილმი, რა თქმა უნდა, თავის იმ სცენით, ცნობილი სცენით და მარია შნაიდერის ბედით მაგ სცენის შემდეგ და მოკლედ მთელი ამბები, მაგრამ ეგ გვერდზე გადავდოთ. მაგ ფილმში ახალგაზრდა კლაუს ბებერს არ გულისხმობ, ანუ უფროს თაობას. რაც აი პირდაპირ ეწინააღმდეგება თითქოს ახალ ტალღელების ამ პრინციპს, რომ პირიქით ახალგაზრდა უნდა იყოს ის, რომელიც მანიფესტირებს, რომელიც რაღაცას მიაღწევს და თავად ეგებება და ზოგადი გაგებით თითქოს უკიდურესად ლოგიკურია. რა თქმა უნდა. ანუ აი რაც ცოტა ისეთი უცნაური ნათქვამია ბერტოლუჩიდან, იმიტომ რომ უკიდურესად ზიგზაგებით სავსე ავტორია თვითონ ფილმებშიც და ზოგჯერ რადიკალურიც, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში კანონზომიერების ნაწილია. ანუ რაც ხდება ისედაც სამყაროში ყოველთვის, ხო? ერთი მოდის და იკავებს მეორის ადგილს, ის მეორე არის წინა თაობა. ხო, ეს რატო არის ასე, ამაზე ახლა პირველად ვფიქრობ. ანუ რატო გადაწყვიტა რომ ამ კანონზომიერების ნაწილი ყოფილიყო თვითონაც. თან იტანჯება რეალურად ბრანდოს პერსონაჟი, რომელიც ცდილობს დაივიწყოს თავისი წარსული, ცოლის ამბავი, შვილის ამბავი, პირიქით სახელს არ ეუბნება ამ ადამიანს და როგორ მნიშვნელოვანია რომ როგორ ირითმება ანტონიონისთან. ხო, იქაც მარია შნაიდერია რეპორტიორში, აქაც მარია შნაიდერი, აქაც სახელები, მარია შნაიდერის პერსონაჟის სახელი ვიცით. ეგრე იტალიურ ფილმებს ძალიან ბევრი კვეთა და ამავდროულად ურთიერთ ქიშპიც აქვთ და შეკინებებიც. და ერთ იგივე ფილმებში სხვა ჩაკეტილი სივრცე. სხვა ავტორის სხვა ფილმებში, მაგრამ ნაგულისხმები არის ამ შემთხვევაში სხვა ერთ იგივე ტიპის პერსონაჟები სხვადასხვანაირი გადაწყვეტა.
და მათ შორის როგორც თქვენ აღმობთ, აგერ საერთოდ პერსონაჟის კი არა, მსახიობის, ხო. და არა მარტო მსახიობის, კაცო, მარლონ ბრანდო, როგორც იმდროინდელი სუპერვარსკვლავი და აქეთ ჯეკ ნიკოლსონი, რომელიც მარლონ ბრანდო ალბათ უფრო მაღალი ჯეკ ნიკოლსონის 70-იანი წლები თქვენ რომ ნახოთ. ბრანდოს 50-იანები. კი, ბრანდოს 50-იანები, ბრანდო ძალიან დიდი მსახიობი იყო, ცხადია, მაგრამ ჯეკ ნიკოლსონის 70-იანი ძალიან სპეციფიკურია, იმიტომ რომ მან ითამაშა აი სრულიად განსხვავებული ტოპ რეჟისორების სრულიად განსხვავებულ ფილმებში საუკეთესო როლები ერთ 10 წლეულში. აი უბრალოდ რო გადახედოთ ამ 70-იანები რა წელი მილოშ ფორმანთან ხო იყო? აგერ ანტონიონისთან ხო იყო, კუბრიკთან ხო იყო, პოლანსკისთან, აუ. ანუ ერთი და იგივე რეჟისორებთან. თან მე მგონი მატარებელი პოსტალიონი ორჯერ აკაკუნებს 70-იანებია? აი მაგას დავაზუსტებთ ახლა. ანუ 80-იანების დასწრის. მაგრამ ჩინური კვარტალი ხო, ანუ რეალურად ხო, კი, ბოლოს კი ვახსენეთ, ანუ 70-იან წლებში მე მგონი რომ 5-6 ტოპ როლი. ანუ უკანასკნელი დეტალი კიდევ ხო, ეგეთი ხო, ნუ ნათება. ანუ ეგეთი ტიპის პიკი ერთი მსახიობისგან, ხო, შეიძლება ბრანდოს ეგ პერიოდი არ ვიცი, არ მახსენდება. რო ასე თან ძალიან განსხვავებულ რეჟისორებთან. რა თქმა უნდა. ეგ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. უკიდურეს საერთოდ სხვადასხვა სკოლის წარმომადგენელი. ნუ ბოლოს და ბოლოს მაიკლ კორლეონე უნდა ითამაშა ჯეკ ნიკოლსონს ნათლიაში და მარტო იმიტომ თქვა უარი სხვათა შორის რომ მიხვდა რომ ბრანდოსთან მარტო 1-2 გადაკვეთა იქნება პირველ ფილმში პირველ ნათლიაში მარტო მაგითო თქვა უარი და იმავე წელს ითამაშა ჰელეშბის უკანასკნელ დეტალში რომელიც ნუ მივიწყებული ფილმია მაგრამ არის არანაკლებ შვენიერი და მნიშვნელოვანი ახალი ჰოლივუდისთვის რა ახლა უბრალოდ ეს სუპერ საკულტო ფილმი ბევრი მიზეზის გამო და მანაც განაპირობა იგი ამბავი კი ბატონო და საიდან დავიწყეს ერთ ბერტოლუჩის და ანტონიონის გარითმის ამბავი კიდე რაში ირითმებიან საინტერესო რა არის ჩაკეტილ სივრცეში დამწყდეული სიცოცხლე უკანასკნელი ტალკუპარი ხო თავიდან ბოლომდე ჩაკეტილი სივრცე ბინაში ხდება მთელი მოქმედება ეს კლაუსტროფობიული სივრცეები ისეთია რა ძალიან რთულად გადასაწყვეტია ფილმში, იმიტომ რომ ძალიან დიდ ოსტატობას მოითხოვს, ხო? მაგრამ ამავდროულად თუ გააკეთე ძალიან მაგრად გამოდის. ძალიან მაგრად გამოდის, ხო? ანუ და ზოგჯერ გამოდის აი იმდენად ექსპრესიულად, რომ აი ჩაიკოვსკის ძალიან ცნობილი სცენა მატარებელში, ანუ კუპეში, ხო? ძალიან ისეთი ძლავრი სცენა არის. ასეთი სცენებიც არსებობს კი. მე ხო მან და ამბობენ რომ ეს არის დოსტოევსკის ხაზი, მეორე უფრო გაშლილი არის ტოლსტოის ხაზი, მე რა იგულისხმება მაგაში? ანუ სივრცეები, ჩაკეტილი სივრცე და გახსნილი სივრცე, ანუ უფრო პანორამულობა, უფრო სივრცულობა, შორი პლანები, რაღაცა ტოლსტოური ამბავია. დოსტოევსკური არის აი უფრო ესეთი ჩაკეტილი, რაღაცნაირი მეორე ეს შეხუთული ამბავი, რომლიდანაც ვერც გამოდიხარ, მაგრამ მე შეიძლება ვიღაცის მეტ ექსპრესიულობას გულისხმობ. არ ვიცი, ხო. ნუ ტოლსტოი უფრო დიდ სიუჟეტებს ეხება ხოლმე. ისედაც, ანუ არ არის აუცილებელი არ არის წიგნის მოცულობა. ანუ როგორ ხედავს ის სამყაროს, ხო? ანუ ტოლსტოი ხედავს უფრო რაღაცა გამფენილს, დოსტოევსკი უფრო აი ესეთ შეხუთულს და მაგითო ეგზისტენციალური გავლენები კი არა და გავლენების ფონე კი არა და თვითონ განაპირობა ეგეთი ტიპის მოდერნიზმი და არის მაგის მამა ხარ ჩვენ მან ზოგადი აზრით მერე ხო შეიძლება სხვა ჩვენ ვისაუბრეთ გქონდეს მაგრამ საბოლოო ჯამში ეგრეა ჩვენ ვისაუბრეთ იდეაში სიკვდილზე როგორც გარდამავალ ნაწილზე და გარდამავალ ეტაპზე და რიტუალურ ეტაპზე და ეხლა თან დოსტოევსკი ვახსენეთ და ჩემს უპრიანი იქნება რომ გადავიდეთ ნელ-ნელა ადამიანზე რომლისთვისაც რელიგია და კათოლიკი რომელიც გაიზარდა კათოლიკურ წიაღში ასე ვთქვათ სკორსეზეს გულისხმობ და ფილმი ტაქსის მსხვილი რომელიც კათოლიკური რეჟისორებიც არსებობენ და ძალიან დიდი ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობა ქრისტიანი რეჟისორები თქვენთვის სკორსეზე სხვა პირდაპირ გაგებით კათოლიკურად ამ კულტურის ნაწილი არის კი ცალსახად ოღონდ აი ასე რომ უყურო ამ გაგებით შეიძლება ვერ აღიქო ხო არ პირდაპირ არ მოხდეს კი მაგაში გეთანხმებით და საინტერესოა ის რომ პოლ შრედერი რომელიც ამ ფილმის სცენარისტი სკორსეზე არის ხო სკორსეზე ხო აი ტიპური კათოლიკე წარმომადგენელი არის ისედაც ფილმებთან დაკავშირებით ორმაგი კოდირების რაც რეჟისორს საშუალებს კიდე ერთხელ ამბობ ვიღაცა შეიძლება ეს მოწონდეს ვიღაცას არ მოწონდეს მაგრამ რაც რეჟისორს საშუალებას აძლევს რომ ერთი მხრივ იყოს
ღრმაც, მაგრამ მეორე მხრივ იყოს ძალიან მასობრივიც. იმიტომ რომ Scorsese-ს ფილმების ნაწილი, ჟანრულობა, ხო, ჟანრულობა და გადაწყვეტა და სპეციფიკა და ხედვა, ხო, არის, რა ვიცი, ყველასთვის ცნობილი. რა თქმა უნდა. და მას უყურებენ როგორც, რა ვიცი, ჩვეულებრივ, ზოგჯერ ჩვეულებრივ ბოევიკებს, ან რაღაც ამ დაგვარ ამბებს, ხო, ან რაღაცა თრილერებს და ასე შემდეგ. ეხლა სხვა დონის ოსტატობაა. კი, ეს არის, ხო. რა საინტერესო, ანტონიონი ეგრე სინემა, რასაც ეძახის დაახლოებით ეგ, მაგრამ ვიღაცას მოწონს, ვიღაცას არა. ეგეც გემოვნების ამბავია, ეგ ხაზი, მაგრამ ხა Scorsese-მ რომ ფილმის გადაღება იცის, ამასთან დაკავშირებით მე მგონი, ხო. და ტაქსის ღოლზე მინდოდა ყურადღების სახეობების ასე წინვა. შერჩევა აღმოჩენა, რავი, ჰარვი კეიტელი, დენირო, ნუ დენირო მანამდე ჰარვი კეიტელის პრინციპი, რომ ხო, მაგრამ დენირო ჰარვი კეიტელს უფრო მივაწევდი Scorsese-ს ჰონდა როლი, რა თქმა უნდა და მნიშვნელოვანი როლი, მაგრამ დენირო ძალიან განვითარდა Scorsese-სთან. უდავო, დენირო ხო. თავარი როლები, თავარი არა, მაგრამ ნუ მნიშვნელოვანი როლები და ის დუეტი ხო ჩემთვის ტაქსის ბრძოლი ვიღაცები კაზინოს თვლიან, ვიღაცები სხვა ფილმებს, მაგრამ ჩემთვის ტაქსის ბრძოლი მეც ეგრე ვფიქრობ, თავარი როლი არის დენირო შეათ შევსრულებს. და რატო გამომხილი ყურადღება კათოლიკეობაზე, განსაკუთრებით ამ ფილმთან დაკავშირებით, არა მხოლოდ Scorsese-ს გამო, არამედ ასევე იმის გამო, რომ სცენარისტი პოლ შრედერი არის ნუ კათოლიკურ ოჯახში გაზრდილი, ფილმის ყურება საერთოდ 36 წლამდე ფილმი არ უნახავს და ეს მე მგონი ერთხელ და მანაც უპასუხოთ დატოვა ეგ თემა? ბოლო თემა, კი, სადღაც ვკითხულობ. არა, საინტერესოა. მიუხედავად იმისა, რომ ხო ძალიან მკაცრ ისეთ ოჯახში იყო გაზრდილი, რომელიც ნუ კათოლიკე და რა. კათოლიციზმზე არ გეგეუნებით. ანუ ეს ბოლოს სცენებზე, სცენას. არის თუ არა ის? კი, არა, მაგას როგორ დატოვებდა მე პირიქით манифестირებდა კათოლიციზმს. მაგიტო გამიგვრჩა, მაგიტო დავფიქრე. არა, სულ ბოლოს. და აი აქ სიკვდილი ამ პერსონაჟისთვის, რომელსაც არაფერი არ გააჩნია, რომელიც ნუ ადამიანთან მოქცევა არ იცის, ვიეტნამიდან წამოსული ტრავმირებული ხამეძინებს, ხო? ქალს არ იცის როგორ მოიქცეს სადაპატიჟოს. არა ეტიკეტური ადამიანია და არ სჭირდება მას არაფერში ეს. ოღონდ ეს არ არის ბიტნიკურ ჰიპსტერული თავისუფლების აქტი არ არის. ხო, იმიტომ რომ ბიტნიკებს ეგ სიამოვნებთ, მაგას სიცოცხლეს ანიჭებს უფრო. ხო, ანუ ის არის მანერული და ამით სიცოცხლის მომნიჭებელი გარკვეულწილად, ხო? იმიტომ რომ ისინი ამაში ცხოვრობენ. და ეს ამბავი აი ამ გმირისთვის არის რაღაცნაირი იძულება, რა აღმოჩნდა უბრალოდ, არც იცი წავიდეს, ხო? ანუ ტრამვული პერსონა, ბევრი მიზეზის გამო და ერთი ცენტრა ომის ამბავი და ამ ტრამვასთან გამკლავების არანაირი გზა და მეთოდი არ აქვს და ირჩევს ყველაზე ექსტრემალურს. ხო, და ირჩევს ექსტრემალურს, იმიტომ რომ სიკვდილი არ უნდა. თორემ სიკვდილი შეიძლება გამოსავალი ყოფილიყო, სუიციდი, ხო, სიტყვაზე ვიძახი. რატომღაც არ უნდა სიკვდილი. და ირჩევს თავიდან სხვა აბსოლუტურად სხვა გზას, ტაქსის ბრძოლი ხდება და მე ეგ როგორ ტრანსფორმირდება და რანაირადაც ეს ხა. ტაქსის ბრძოლობაც ხო საკმაოდ ისეთია, ანტიკურობის, ქარონის სტილის რაღაც. ის ბოლო ამბავიც ეგ არის. ხადეში დასეირნობს თითქოს. ბოლოს ამბავიც ეგ არის, თვითონ გადაყავს თავის სხვა სამყაროში და ის არკეში უკანა სამყარო ბუნდოვანდება. იმიტომ არის კადრები სხვა შორის მანდაც ოპერატორული ნამუშევარები ბრწყინვალე. არ მახსოვს ახლა მაგის ოპერატორი აქ სადმე გამოჩნდება აუცილებლად, მაგრამ ხო. კარგი ოპერატორია, რომელიც უკვე სხვანაირად ცდილობს, რომ ფილმის სტრუქტურა გადაწყვეტოს. და მაგ კონკრეტულ შემთხვევაში ეს გაბუნდოვანება, ეს თითქოს აი მობილური ტელეფონით გადაღებული კადრები, რომელსაც მე ბევრი მაგალითად სოპრანო დასაწყისშივე იყენებს. ანუ სოპრანო ეგრე იწყება საერთოდ. სოპრანოს კლანი, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო სერიალია ჩემი აზრით და თავისი ჩემი აზრით ასევე ძალიან საინტერესო დასასრულით, მაგრამ ეს შოუ დასაწყისში რას გულისხმობთ? აი ეს რაღაცა დავეწიე ცოტა. დასაწყისში არ გახსოვთ სოპრანოს კლანი, აი აქეთ იქით პირველი სცენები უშუალოდ. სულ აი როგორც იწყება, როგორც დღეს რო იტყვიან ახალ. მახსოვს როცა მიდის უშუალოდ სეანსზე და ახალ მეტყველებაში დაიდროფა ამბავი, ეგრე დაიდროფა, ხო და ნუ შესაბამისად, ხო. და ეს თქვენ რასაც ამბობთ, ეგ ძალიან სწორად დაგვირვებაა რა ეს ტაქსი, როგორც ეს რაღაცნაირი გადამყვანი, და ბოლოს თავისთავად გადაყავს. თავისთავად გადაყავს. და თვითმკვლელობას ხო ჩანს, თვითმკვლელობის მოდელირებას ხო აკეთებს, როცა უყურებს ჯოდი ფოსტერის პერსონაჟს. ისედაც სუიციდი ხო მაინდა-მაინც რაღაცა სწორხაზოვანი აქტი არ არის. ანუ სუიციდი არის, მათ შორის შეიძლება იყოს გარკვეულწილად სუიციდია ის, რასაც აკეთებს
უკვე ხსენებულ სისხლიან ტახტში ის მეფე სხვები კლავენ მაგრამ თვითონ მიდის ხო აი ამ შეუძლია გადარჩენა მაგრამ მიდის ხო ამ თვალსაზრისით გმირობას გარკვეულის ვიცით და ეს პერსონაჟი სხვა ასეთ კონფლიქტში შედის იმ სამყაროსთან საიდანაც ვერ დაიძვრენს თავს რა კი რაღაც წარმატებებს აღწევს ამ კრიმინალური თვალსაზრისითაც მაგრამ ნუ სადღაც დამთავრდება ეს ერთი კაცია მარტო კაცია და მიდის ამ განწირულობას და ნუ როგორ ვსარდება ეგრე მთავრდება რა მე საერთოდ ვთვლი რომ ჭეშმარიტი ინიციაცია მე ვინ ვარ ახლა როგორ ჩავთვალოთ აქეთ ის რა მე მგონია რომ ეს მე ვინ ვარ არის ყველაზე ცდარი ამბავი ყველა ადამიანი არა რაღაცა ესეთი სოციალისტური აზრით არამედ ძალიან ღრმა აზრით არის ვინ და შეუძლია აზრის გამოთქვა ნებისმიერ სხვა რაღაც გამომკვდას ანუ იმის თქმა მინდა რომ ჩემი აზრი არ არის ეგ მეთქი ანუ ჩემ არ მომევიდა თავში ანუ ზოგადად მითოლოგიის ფილოსოფიას რომ მივენდოთ რა ვიცი ელიადე და კემბელი და ეს ხალხი რომ მოვიხმოთ ინიციაცია და გადასვლა ერთი მდგომარეობიდან მეორე მდგომარეობაში სიკვდილის გარეშე პრინციპში შეუძლებელი რაღაც მირჩა ელიადეს ძალიან კარგად ახმარ მირჩა ელიადეზე ახლა უკვე მირჩას ვამბობენ ის მირჩა და კაი კაცი და მირჩა მაგით ვარ თქი უბრალოდ ელიად ვიცნობ მე კაც კაი კაცი არის ჩემი მოსწავლის მამა არის ხო და იმიტომ არ თქვი რომ შეგიმ ამხელა გავლენა აქვს პოპ კულტურას კი მირჩა გააცოცხლა პოეზია ხო ყოველ შემთხვევაში მასობრივ გონებაში რაღაც დამატებითი ახალი ნიშნულოვანი ენერგია შეიძინა ხო და დაუბრუნდეთ ელიადეს და პრინციპში კინოს და სიკვდილს როგორც ასეც ხო და ზუსტად მაგიტო გადის პერსონაჟის სახელი ამომივარდა თავიდან ახლა და თავს დამნაშავეთ ტრევის სკოტი რაღაცა იყო ტრევის ბიკლი ტრევის სკოტის სხვა ვიღაცა რომელიც ასევე კინოში იქნება ცოტა ხანში ოდისეაში იმაში ნოლანის ხო და ტრევის ბიკლი მაგიტო ირჩევს ამ გზას რომ შეუძლებელია შეიცვალო თუ სიკვდილს თვალებში არ ჩახედე თუ გარკვეული სახით სუიციდი არა ინგაგებით რაღაც მაგალითად ფიზიკურად სიკვდილი ეს ხო ესეთი ყარი მითოლოგემა გარდაუვალი მითოლოგემა ნებისმიერი გმირი სიმულაციურად ასეთი ემპირიული გაგებით სიმულაციურად უნდა მოკვდეს რომ ხელახლა დაიბადოს უფრო ძლიერი ხო ანუ სხვა აქტი არ არსებობს თავიდან დაბადების ანუ ეს შენ რაღაცნაირად თერაპიულად რბილად და იოლად მოახერხო განახლება არ გამოდის სოპრანოს როგორც უნდა ხო სიკვდილში უნდა შეხვიდე ვერც მაგან ვერ მოახერხა სიკვდილში უნდა შეხვიდე რა როგორც მოცემულობაში სიკვდილი არა პირდაპირ აი ამირანის მითი ხო თავიდან ბოლომდე ეგ არის კვდება ხელახლა იბადება ბოლოს სადღაც ეჯაჭვება საკუთარ ადამიანობას იმიტომ რომ იქ რომ მოკვდეს მე უკვე დემიურგად დაიბადება და ეგ დემიურგს შეეშინდება ეგ სხვა ამბავი ხარ და ძალიან შორს წავით ამიტომ რეალურად ხო ეს ასევე სწორი დაკვირვება რომ გარდაუვალია რა ეს ინიციაციები უნდა არის ეს ხელახლა დაბადება რეალურად შეიძლება იყოს ერთი გადაწყვეტაც ამ ფილმის და მთლიანად გააუქმოს ის აზრი რასაც მე ვამბობ რომ ის მოკვდა და თქვათ რომ ეგ ვერსიაც თუმცა ეგ ინტერპრეტაციაც ხო რა თქმა უნდა აქვს თავისი ადგილი მით უმეტეს სუიციდის მოდელირებას აკეთებს ის ისევე როგორც შეიძლება ვიღაცამ თქვას რომ ავტორმა თქვა რომ ყველაფერი არის ძალიან ბანალური და მიუხედავად იმისა რომ ამდენს ვწვალობთ შეიძლება სიკეთე მოვიდეს ერთ წუთში და ასე მწყობრად და ასე რაღაც მოულოდნელად და ყველაფერი დაწყოს კი ესეთი გამოსავალი შეიძლება არსებობს 3 4 7 გააზრება ამ ფინალის იმიტომ არის კინემატოგრაფი მაგარი რა და პირველადი გააზრება სწორედ ეს არის რაც მე ახლა ვთქვი ანუ ვიღაც ადამიანი რომელიცაც ზედმეტი ფიქრის იძულების გარეშე ამას უყურებს ალბათ ესე აღიქვამს რომ ტიპს ასე ამდენი იწვალა დააცხილეს მე მორჩა ადგა და უცებ ყველაფერი რაღაცა კათარზისი აი რაღაცა მოხდა და აი ყველაფერი დაალაგდა ქალიც მეგობრებიც ცხოვრებაც პროფესიას და დაწყნარდა არ დააპატიმრა არაფერი არ მოსულია ანუ ყველაზე დიდ კითხვის ნიშანს ხო საბოლოო ჯამში ეგ ბადებს რომ არ აპატიმრებენ ხო ანუ არანაირი სამართლებრივი პასუხი არ არის შევიდა ბორდელში ამოხოცა ხალხი და გმირი გახდა ამიტომ გონია რომ ეს სიკვდილია ხო ანუ პირველად იმიტომ რომ თავარი რაღაც არის მთლიანად გამოტოვებული და გაუქმებული და კითხვის ნიშანიც არ არის დასმული
ეს სხვა ტიპის ფილმებში ხა ამერიკულში ხო რაღაცა მაგალითად აი როგორც არის ამ ცნობილი თვითმფრინავის ამბავზე სადაც ტომ ჰენქსი თამაშობს თვითმფრინავს დასვამს და ხო ანუ საერთოდ გადაარჩენს ხალხს და გადარჩენილ და გმირობა ჩადენილ ამბავზე 500 სასამართლო იმართება და აქ ეს აი მთლიანად პირიქით კი თითქოს აი ტრევის ბიკლი იმ მომენტში გაცოცხლდა, როცა სიკვდილს ჩახედა თვალებში. აი როცა სიკვდილთან პროაქტიული გაიარა. თვალებში არა, ეს სიკვდილის აქტია. ანუ თვალებში ჩახედვა შეიძლება ცოტა შორიდანაც დაინახოს სიკვდილი ეგ ამ. შორიდან უყურებდა ტელეფონის გამობაში, მაგრამ იყო პასიური. არ ერეოდა. კი, ხო და ეგ არის, კი. ეგ ძალიან საინტერესოა. აი, მაგ თემიდან სიკვდილს თვალებში ჩახედა და სიკვდილი გაიარა სამბიდან. შეგვიძლია პრინციპში დავრჩეთ ამერიკულ კინოში და გადავიდეთ სხვა ძმებ რეჟისორებზე, რომლებთანაც სიკვდილი არის ალბათ აი ამერიკელი რეჟისორებიდან კოენებზე მეტად ვისთან არის სიკვდილი აბსურდული, სასტიკი და ზოგადად დაუმსახურებელიც კი? სიკვდილი ყოველთვის დაუმსახურებელი. ხო. არავინ არ იმსახურებს, ხო და კოენებთან ეგ ჩანს ყველაზე მაგრად რა, ყველაზე სასწაულად და განსაკუთრებით რავი იმ ფილმიდან ყველაზე ცნობილი ფილმი დავიწყოთ მაგრამ თუ აი ახალი ამერიკული კინოს ზუსტად აი მორმაკ კოდირებაზე როცა ლაპარაკობენ, ჩემთვის კოენები ახლა ტარანტინოზე მაღლაც დგას და ხო ანდერ ბევრზე რა, იმიტომ რომ მორმაკი კოდირების ამბავში მაგაში გამოყვებით პრინციპში ტარანტინოსთან გულისხმობ ხაზგასმით, თუმცა ხო ახლა სხვა ნაწილშიც რაღაცები ტარანტინო მომწონს რაღაცებში ისე რა. მაგრამ ეს სხვა ამბავია, ხო, რაღაც ფილმები ტარანტინოსი ძალიან მომწონს. კი, სიკვდილი სულ იყო სულ პირველივე ფილმები თუ გახსოვთ კოენების ანუ ძალიან Blood Simple თავიდან კი რა თქმა უნდა Miller's Crossing და რა თქმა უნდა იქ პირდაპირ მნიშვნელობით პირველივე ფილმში ასე იყო მე ფარგოში სხვანაირად დამუშავოს მე სადაც პროდიუსერები არიან უკვე სერიალად როცა იქცა ფარგოს დამდგმელი რეჟისორები სხვა ყავთ მაგრამ მათი ხაზია მთლიანად იქ კიდე უფრო სხვანაირად ხდება ამ სიკვდილის ქრისტეს მოდიფიკაცია არის და ანტიკური ამბები და გახსოვთ თავარი გმირი როგორ გარბის ყინულზე რო წყალზე გავლის ამბავი მე მგონია რომ ეგ პირველი სეზონი ფარგოსი არის ალბათ ჩემთვის ყველაზე უკეთესი სერიალი ამ სერიალების ეპოქაში ზოგადად თუმცა წალეკილია ხა პირველი სეზონი პირველი სტორიის თავარი პირველი სეზონი ეგ ხო ცოტა სხვანაირი სეზონები არის მაგალითად იგივე Breaking Bad-ის წინვალე არის თავის ჟანრში რა თქმა უნდა ანუ ერთი და იგივე ამბავი აღარ პირველი სეზონი კმარი დამთავრდა სხვა რაღაცა დაიწყო მე მაგარი დაუბრუნდეთ ხო ისე ანუ ძალიან მაგრად აკეთებენ ამას და თან აკეთებენ ისე რაც სკორსეზეზეც თქვით მიუხედავად იმისა რომ ესენი თქვათ რაღაცა სტილურად სრულიად სხვა ხაზის წარმომადგენლები არიან რომ სხვა ამბავს გაყურებინებენ ანუ კიდევ ერთხელ გავიმეორებ ამ სიტყვას ფიქრის იძულების გარეშე ხო ეს მოხუცების ადგილი აქ არ არის აბსოლუტური კატეგორიის შედევრი ჩემი აზრით რომელსაც მე ძალიან ხშირად მოვიხმობ ხოლმე როდესაც ლაპარაკობ გმირის დაბადებაზეც და სიკვდილზეც რა თქმა უნდა ეს არის ადამიანის და სიკვდილის ადამიანის და ბედისწერის ბრძოლის ამბავი თავიდან ბოლომდე ადამიანის როგორც წინასწარ განწირული პროტაგონისტის და სიკვდილის როგორც მარადიული ძალიან ცინიკური მაგრამ მაინც რაღაც მცდელობას დაქვემდებარებული ფენომენის. ანუ რამას რას გულისხმობ, იცი? ანუ ადამიანს მიუხედავად იმისა, რომ ბოლოს მაინც კვდება, აი ამ ფილმში აქვს უნარი, რომ სიკვდილს ებრძოლოს. საზღვრული არსება, მაგრამ ხელს უშლის. არა, ურთიერთობაში სიმბიოზურ ურთიერთობაში მაიკლ თუ მიშელ როგორ ითარგმნება არ ვიცი დუდოქს რომელიც ერთხელ საქართველოშიც იყო ბრწყინვალე ანიმატორს აქვს გადაღებული ბერი და თევზი სადაც თქვენ რო იკითხა სიკვდილს ებრძვის თუ არაო რა ეგეთ დასასრულია რომ ებრძვის და მე ერთად ამ წინამდვილეში ერთად რჩები ერთად აგრძელებენ გზას ის და თევზი რომლის დაჭერასაც ის თელი ცხოვრება ცდილობს ჩვენს მაყურებელს ურჩევ რომ ეგ ნახოს ძალიან პატარა ანიმაცია თუ არა ეზარება მაინც ხო და ჩვენ ზარმაც ხალხი ვართ ზოგადად ყველა საჭირო ლინკი და ფოტოები იქნება პოდკასტში გამოჩნდება ყველაფერი საერთოდ ჩვენ ხო ეს თაობა ვართ მე მგონი არც დიდი ანიმაცია როგორც ვიცი არა პატარა არის 3 წუთი ხო და მაგას ვამბობდი რომ კი ეგ
რასაც თქვენ ამბობთ, რომ კი თან ებრძვის, თან მიილტვის და თანაც ცხოვრობს. გაუგებარი მიზეზი აქვს თან. კი, ეს გაუგებარი მიზეზი ძალიან მნიშვნელოვანია. ნახეთ, აი როგორ იწყება ფილმი. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი დასაწყისი. ორი დასაწყისი აქვს ამ ფილმს, ხო? ერთი სადაც ხო ჩიგურის წინვალე დასრულებს ხავიერ ბარდემი, რომელსაც აღვირახსნილ ვოუქიზმსაც ვპატიობ, საკუთარი პროფესიონალიზმის გამო მიუხედავად იმისა, რომ რაღაც გაუგება რაღაცებში არის გადართული, მაგრამ ეგ ჩემი საქმე არის. ფანტასტიკურად ასრულებს როლს და არანაკლებ წინვალედ ასრულებს თავის როლს ჯოშ ბროლინი. მას უბრალოდ არ გაუმართლა, რომ პარალელურად გადაიღეს და იქნება სისხლი, სადაც დენიელ დეი-ლუის თამაშობდა მთავარ როლს და ნუ ამიტომ მან დაკარგა ოსკარიც და სხვა ყველაფერიც, იმიტომ რომ იქ წინვალედ თამაშობს დენიელ დეი-ლუისი. ანდერსონის ხო ეს ეპიკური ფილმია, რომელიც აღარ არის ზოგადად აქტუალური და არც მაშინ იყო და მოახერხა რომ ეპიკური ფილმი გადაიღო დემიურგზე, კოჭლ, ნაკლულ ადამიანზე, რომელიც თქვა რაღაცა დემიურგობისთვის იბრძვის უფრო სწორად ყოველთვის, ეს სხვა ამბავი. ხო და დაუბრუნდეთ ამ ამბავს. ხო არის ორი დასაწყისი რა. ერთი დასაწყისი არის, სადაც პირდაპირ გვეუბნება რომ ეს არის სიკვდილი. ხო, კი არ გვეუბნება, ხო ყველა კი ვერ ხვდება უცბად, მაგრამ ვიღაც კაცი გონია, რომელიც ხოცავს მანიაკი, მაგრამ სიკვდილი რა, ანუ მიდის და რაღაცა აი ეს მოტივაცინიკურად, მაგრამ მეორე დასაწყისი არის ძალიან მითოლოგიური. ანუ პირდაპირ თქვა, არის მითოლოგიისთვის ძალიან ხშირად გამოყენებული ნადირობის სცენა, რომელიც ჩვენ ქართული ამბებიდან ვიცით, ხო, ყველა ძირითადი ამბავი, რაც მომხდარა, მოყვა ნადირობას. ეს არის აქტი, სადაც გმირი უნდა დაიბადოს, ხო, დაწყებული ფარნავაზიდან, მირიან მეფე, ავთანდილი, აქეთ ლეონ, რა ვიცი, ყველა ნადირობს და ამით მერე იწყება ამბავი, რომელიც უნდა დაიწყოს, ხო? აქაც ეგრე არის და მსოფლიოში ბევრგან არის. მაგრამ ამ ნადირობას აქვს თავისი კონკრეტული წესები და კონკრეტული წესების დარღვევა, აი ფარნავაზი ხო, საღვთო ირემს დაჭრის და იგივე ხდება აქაც. ანუ ეს ტიპი კანჯარს დაჭრის, რომელიც ასევე სავარაუდოდ საღვთოა, იმიტომ რომ ქრება ვერ კლავს. სადღაც მიყავს, საიდანაც ამის ამბავი უნდა დაიწყოს. ნახეთ, მაგრამ ლოგიკა უნდა დაიკარგოს. ნახეთ, ძალიან მაგრად აქვს გაკეთებული მიდის, მე მინდა რომ მაყურებელმა ნახოს ეს სცენა. ძალიანագրად აქვს ეს სცენა გაკეთებული და რაღაცნაირად მივყვეთ მესმის ხო ჩვენ ბავშვობაში იყო ერთმანეთს უყვებოდით ფილმებს, კინოების მოყოლა თქვა მაგას და ვინც სადღაც ნახავდა რამეს ეგეც რაღაცა აქეთ შემოუხვია და ამ დეტალების მოყოლაში რაღაცა ძალიან საინტერესო ფანტაზია ყალიბ. ხო ვიღაცა სადღაც ნახავდა რომელიღაც გამოვიყენოთ იმ პერიოდზე პრისტავკაზე და მე იმ ბლოგბასტერს გვიყვებოდა სკოლაში დანარჩენებს, რომ შემოახტა რაღაცა ცოტა მასე უყვები, მაგრამ არა უშავს. მაგასაც ხიბლი აქვს მაგას. ხო, მაგრამ ხო, იმედია რომ ოდნავ სხვანაირად ვიდრე იმ ფილმებს. ხო. მოკლედ ეგრე ხდება, რომ ეს გმირი გაეკიდება ამ საღვთო რაღაცა ირემს კანჯარს. მონადირე რო არის სრულად არ შემთხვევითი. სპეციალურად არის არჩეული რა. ის მიდის სისხლის კვალი ჩანს იკარგება უცბად თითქოს ზაღლად გარდაიქმნება, ზაღლი ჩანს იმის მერე. კი, კანჯარის მერე და იმას შეყავს აი ამ ბანალურ იმ კონტექსტისთვის საკმაოდ ესეთ ჩვეულ სცენაზე არის რაღაცა კარტელური გარჩევის ამბავი, დახოცილი ყავს ამ ხალხს ერთმანეთი, ერთი მეორე რაღაცა ჩვეულებრივი ამბავი, ეგ პრობლემა იქ არა. სადღაც არის სავარაუდოდ ამერიკა-მექსიკის საზღვარი რა. დახოცილი სულ ყველა. ზაღლი, კაცი, კატა, ტურა, მგელი, აფერ პრობლემა არის. დადის ეს კაცი ესე და ხედავს რომ ვიღაცა კაცია, რომელიც აგონიაში და ეუბნება რომ წყალი მომეციო. სპეციალურად ამ კაცს, ნახეთ, უკვე ძალიან ბევრი ესეთი ნიუანსური ტეხილი მოულოდნელობები აქვს, რომელიც ჩვეულებრივი არ არის რა, მაგრამ მაინც მიმირბის ენა ესეთი სხვა ტიპის ფილმებს მიჩვეული მაყურებლისთვის არის ესეთი გაუგებარი რა. იმიტომ რომ ხა წყალი მომეცი, კაცი უნდა დაატრიალდეს, აფაცურდეს, გავარდეს, ეს ეუბნება რომ არ მაქვს წყალი. ანუ ეს ეუბნება რა ჩვეულებრივად, თითქოს კაც კი არ მკვდება, არ მაქვს წყალი. აგრძელებს. ეუბნება კიდე ერთხელ რომ წყალი მომეცი, კვდება რა, არ მაქვს ეუბნება. მე სრულ აგონიაში ეუბნება რომ გლები არიან. ეს ეუბნება აქ გლები შემჭამენო რა, კარი გამოვოდა. ეს ეუბნება რომ გლები არ არიან. ჩვეულებრივად ელაპარაკება რა და დატოვებს ამ კაცს. განძი ფარნავასთან, ხო? აი ესეც ნახულობს. ეგ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ჩემ მოდანს, მიდის სახლში.
მიდის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სოლიქ რაღაც ელაპარაკება, ღამეა, ძინავს, ეღვიძება და ბიდონს ავსებს წყლით და მიდის იქ. აქ კიდე მეორე ცოტათი ეშმაკობა არის დამაბნეველი, რომ ჩვენი გმირი ხა მიდის და ხა წყალს მიუტანს და ის კაცი დახვდება და ალევინებს გადაარჩენს და რაღაც. რა თქმა უნდა, რეჟისორმაც, გმირმაც და დაკვირვებულმა მაყურებელმა შესანიშნავად იცის, რომ ის კაცი ცოცხალი აღარ არის. ანუ პერსონაჟი, გმირი, აი ეს დემიურგობის გზას, ცოტა ზეადამიანობის გზას, აი დავარქვათ პროზაულად, პროტაგონისტობის გზას. შემდგარი, ვთქვათ, ადამიანი იბადება მაშინ, როდესაც ის კარგავს ლოგიკას. ანუ როდესაც მკვდარი ადამიანისთვის მიაქვს წყალი. რომ დაიწყოს ცხოვრება, გმირად ცხოვრება. მკვდარია რა, გარდაულად მკვდარია, ხა იქ აღარც განიხილება იქ. შუაღამია, მოშორებ ძალიან შორს არის და ის კვდებოდა უკვე მკვდარი იყო ლამის და ეს ბიდონით მაგრამ ამის მერე დაიწყო მისი ამბავი. ანუ ამ ულოგიკობამ განაპირობა მისი ასე დაბადეს კოენებმა ეს გმირი. ხო, არა, გაუგებარი ქმედები, ულოგიკო ქმედები. და ულოგიკო ქმედებები ბადებენ გმირები, ამოვარდნები. მოდი ესე დავარქვათ კი ბატონო, სამყაროს კანონზომიერებიდან ამოვარდ. და მერეა, ხო, რომ ის ვიღაცები მოდიან ამავე განძის მოსაძებნად და დაინახავენ, გადახტება, ვერაფერს დაჭრიან, მაგრამ გაიქცევა. დინარი მანდატარი. კი, იქ დაჭრის ამბავი ეს მნიშვნელოვანია და მერე იწყება მთელი ეს საგა. რომ ადამიანმა მოიპოვა დავლათიც დავარქვათ, კი ბატონო, სულ სხვა რაღაცა არის ალდა კეთელაურისთან რაც ჩანს ეს ქარიზმა რაღაცა, ანუ უპირატესობა ადამიანად ყოფნის და სიკვდილი დაედევნა მას. და მთელი ეს პერიოდი არის სიკვდილის და ადამიანის გადათაგბობანი, ხო? რომელშიც პატარა სუპერ გენიალური ჩანართებია. მაგალითად, ძალიან ცნობილი ეს ქართულადაც და ალბათ იქაურადაც პრინციპში რატო ქართულად კარგად გამოდის ეს კოენების კოინის სცენა. ხურდის სცენა იქნება ქართულად. როდესაც შედის ხავერ ბარდემის პერსონაჟი ანდონ ჩიგური სადღაც ჯიხურში და მონეტას რო ააგდებს. და ეუბნება რომ თუ ასე დავარდება მოკვდებით, ან გვითაც გეუბნება რომ სიკვდილი არის ეგ. ანუ როგორ არის ქართულად გერბი და ბორჯღალი? მე მგონია, ხო. ჩემი ბავშვობის ეგრე იქნება. ვთქვათ, ვაიბებით არიელ და რეშკა. სიკვდილი არის ეგ რა, ააგდებ, დავარდება ასე გადარჩები, არ დავარდება და ბოლო ფანტასტიკური დასასრული სცენის. ასევე აი ესეთი რა, როგორადაც გინდა რომ შეხედავ რა, ვუტოვებს ამ ხურდას. გაბანალურება სიკვდილის რა. ეგ არის ძალიან მაგარი რომ ვუტოვებს და ეუბნება რომ ესო შეინახეო. ისე დავარდება რომ არ კლავს რა. ხო. ესო ჩვეულებრივი მონეტა არ არისო. მონეტა არ არის ჩვეულებრივიო და მე ბოლოს ეუბნება რომ შეიძლება ჩვეულებრივიც არის. და გადის. რაც რეალურად, ხო, რეალურად არის ამ ფილმის ანი და ჰოი. თავისი არსით და მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი საუკეთესო სცენა ამერიკულ კინოში. თავისი გრაფიკით, აი ზუსტად კამერული, ცოტათი კლაუსტროფობიული ესთეტიკით, აი გმირების თვალების დიალოგით და აზრით, რაც მთავარია, რომ სიკვდილი და ადამიანი ლაპარაკობენ. და ეს სიკვდილის და ადამიანის ლაპარაკი ჩვენ ვახსენეთ, ეგ და აუცილებლად უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ იქ ადამიანი თვითონ აპარაკება, თვითონ სთავაზობს რაღაცებს სიკვდილს, ხო? აი ამ ბერგმანის მეშვიდე ბეჭედში. რომელიც არის დაახლოებით ამდაგვარი ვესო, რომ იქ ჭადრაკს თამაშობენ. სიკვდილი და ადამიანი, ხო? თვითონ ადამიანი ეუბნება, რომ მოდი, იქ ეუბნება ზუსტად თავიდან, რომ ის შენ მზად ხარ, რომ ის ეუბნება, რომ ჩემს სხეული კი არ ვემზად, მაგრამ მე არ ვარ მზად. გავზაან ეს სცენა რა. თითქოს რაღაცნაირად ამ სცენის ანტიალუზია თუ რაღაც გადათამაშება ძალიან გავს რაღაცით, იმიტომ რომ ესეთი პირდაპირ დიალოგი შეჭიდება, ხო, ჩოხელთანაც არის რაღაცა. ხო, ჩოხელთანაც არის, ხო, ანუ კარგად, ხო, ჩოხელი არ არის რაღაც ესთეტიკა აქვს ძალიან ღრმა და საინტერესო რა ჩემთვის და ესეთი ჩემთვის ძალიან ემოციური, ხა მესმის რომ ხო, რაღაც სხვაგვარი შეფასება შეიძლება არსებობდეს როგორც კინემატოგრაფზე, მაგრამ ნუ მე ჩემთან რაღაცები ემოციურად მოდის. და სხვა არეალი რო ქონოდა და სხვაგვარი შეიძლება კიდევ უფრო ღრმად და სხვა სიმაღლეზე ასულიყო. მაგრამ ნუ ეგ სხვა მსჯელობის თემა.
ეს ძალიან გავს ერთმანეთს, კი, იმიტომ რომ იქ პირიქით ისიწევს, ისეუბნება, აქ პირიქით ეს არის დიალოგის წარმმართველი. ხო, საბოლოო ჯამში ფინალი არის მაგ ფილმი, სადაც უკვე ფინალში არც სიკვდილი აღარ არის და არც თავარი გმირის შერიფია. ხო, არის ძალიან მითოლოგიური, უკიდურესად, მაგრამ ძალიან დამაბნეველი. სიზმრებსაც ყვება. ხო, ეს თავის წოლს რო უყვება. ორივე სიზმარი რეალურად არის ძალიან ესქატოლოგიური, ისეთი ბიბლია, ანტიკური, ცოტა შუმერული რაღაცეები, იქ ცეცხლი რომ აქვს իրებს. ნუ ძალიან მაგარი ფილმია რა. ჩემი აზრით შედევრია. მიუხედავად იმისა, რომ ვიცი რომ ამ ტიპის ფილმსაც ზოგი კრიტიკოსი ყავს, მე ვიძახი იმ ხალხს, ვისაც კინო უყვარს თორე ხა იმ ხალხზე არ ლაპარაკობ, ვისაც საერთოდ არ უყვარს. ზოგი პირიქით გულშემატკივარი, მაგრამ მე მაგალითად ასეთი ტიპის ფილმები ძალიან მადგება იმისთვის, რომ სხვა დანარჩენ ადამიანებს აუხსნა რა არის ხელოვნება. იმიტომ რომ იმ პირველი კოდით უყურებენ პირველად ადვილად. რომ ვიღაცა კაცი არის კილერი და დარბის და ხოცავს ამას და დარბის და ვინ დაიქირავა რა, მაგრამ ისედაც ექშენია რა, ექშენია და ფულის ამბავია და ფულს ეძებენ და დარბის და ის კაცი მირბის და ეს მისდევს და გზაზე ყველას ხოცავს და მექსიკაში გადასვლა და ამბავს, მექსიკაში რო გადადეს ის კვდება უკვე. კვდარია რაღაც თვალსაზრისით საზღვარზე გადასვლა ხო ეგ არის. რაღაცნაირად, ხო? და უკვე შეგუებულია სიკვდილს რა რაღაცნაირად უკვე გაღმა არის გასული. მაგრამ ეგ სხვა საქმეა. მე საერთოდ ვფიქრობ, რომ ის სიკვდილთან მიმართებაში ყველაზე ცოცხალი მაშინაა ზუსტად როცა ამ ნაბიჯს გადადგეს. კი, მაგაც ხო ცოტა სუიც თითქოს აი ბოლოს საერთოდ აღარ იცავს თავს. ანუ ეს ფული, გასაგებია რომ ფული ყველა სჭირდება, რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ ეგ ფული ხო სინამდვილეში კონკრეტული მოტივაცია არა. ფული არა. არის ხო, არის დრამატურგიული ის ელემენტი, აბსოლუტურად სარიელი, დაცლილი მიზეზისგან, აი ჰიჩკოკისეული მაკგაფინი რაც არის რა, აი უმიზეზო დრამატურგიული ელემენტი, რომელიც საჭიროა. ეს არის სპეციალური შეტანა, რომელმაც უნდა, ხო, თლად უბრალოდ შეტანილი არ არის. ანუ რაც არის ფარნავაზი შემო, ფარნავაზმა რომ განს მიაგნო. ეს ხო გახდა მთელი სახელმწიფო მითია მესმის რაღაცა, მაგრამ მთელი სახელმწიფოს შექმნის იდეის მატარებელი, ხო? წავიდა, ირემი დაჭრა, ვერ დაიჭირა, გაიქცა, შევიდა უდაბნოში და ნახა განძი და შეიქმნა საქართველო. ხო? ანუ ეგ მნიშვნელოვანი ამბავია, ეს განძი არ არის ჩვეულებრივი რაღაც ფული და რაღაცა კუპონი და ლარი და ის არ არის. დოლარი რა, ანუ სხვა რაღაცა არის. და კოინებთანაც სხვა რაღაცა არის. არის მიზეზი ადამიანად ყოფნის სიცოცხლეში გაჯიუტების მიზეზია, რაღაც мотиваცია, რომელიც თქვა შენ თან გახლავს და ის ორივეზე ერთად ნადირობს. ისიც უნდა წაგართვას და მე შენ უკვე განიარაღებული ხარ და იმით უფრო ადვილად კვდები, უიმისოდ. ეს ჩიგურის პერსონაჟი, ჩიგური თვითონ უბრალოდ ბარდემის პერსონაჟი, როგორი უცნაური მის წარმომავლობის შესახებ არ ვიცით, ვინ დაიქირავა, რატომ მოვიდა და თითქოს აი ბერძნული, აი თანატოსი დადის, აი სიკვდილი დადის, რა სიკვდილის ღმერთი დადის. აი ეგ ჩვენ რო სიკვდილის თამაშობს, ეს სიკვდილია თვითონაა სიკვდილი, ხო? თვითონ არის სიკვდილი, ცხადია, ნუ ახლა მას ზედმეტი ვინიშნულდა, რომ ეს არის სიკვდილი, მაგრამ ეგეც რომ მოვაშოროთ, აი თქვათ და კიდევ უფრო გავამარტივეთ ამბავი, ეგ ლოგიკა, რასაც ამის ნაწილიც შეიძლება იყოს, რომ ანუ იმდენად мотиваციაა მისთვის ეს. თითქოს სიკვდილობა არის როგორც სპორტი მისთვის, ხო? ანუ მანიაკია უბრალოდ ადამიანი, რომელიც თან დაუძლეველი. ხო, იქ მნიშვნელოვანი სცენა ბოლოში, რომ ის ზიანდება. კი. ხო? კოჭლობით რომ მიდის. ორჯერ ზიანდება. ერთხელ ესა და მეორეჯერ მოულოდნელად. ანუ მანქანა რო დაეჯახება და ბავშვები რო ეს. ანუ ეს მიანიშნებს იმას, რომ რაღაცა არის რა, კორექციულია სიკვდილთან დამოკიდებულება და ადამიანს შეუძლია სიკვდილის დაზიანებაც. ისე როგორც თანაცხოვრება. კოინები მაგის ამოსაცნობ დეტალსაც გვაძლევენ რეალურად, იმიტომ რომ ეს ჩიგური ხო არა, ანუ ყველაფერზე ზემოთ დგას, ყველაფერს განსაზღვრავს, მაგრამ ერთადერთად ვერ განსაზღვრავს არის ბედისწერა. ბედისწერაზე მაღლა ვერ დგას. ბედისწერა გამოიხატება ზუსტად ამ მონეტის აგდებაში, ხო? ხო და შეიძლება ეგ ბედისწერა მისი დამქირავებელი. ჩვენ ხო ვერ ვხედავთ, ვიღაცა ხალხი რაღაცებს ავალებს ამას.
და ამის ეს ამ ფილმის აი ამ პირველ კოდში, პირველ ხაზში, რიზომაში რა ვიცი, twin რო ვიჭყლიტო და რაღაც ტერმინები ვაბრეხოთ. ხო, ეს ჩანს რომ ეს კაცი რაღაცა თავისი ამბებით კი არ მოქმედებს. ანუ ვიღაცა ეუბნება რომ ეს მოსაკლავი ყავს, ეს დასაძლე, ეს ამოცანაა გადასაწყვეტი, ეს დაქირავებული კილერივით არის რა. მაგრამ თან არა. ანუ აი ეგ არის ზუსტად რომ თან კი არის, მაგრამ თან ვერ ხვდებით რანაირად არის, ანუ როგორ არის თვითონ მოქმედებს რეალურად, სრულიად დამოუკიდებელია. ამიტომ ბედისწერა და სიკვდილი მან მე მგონი ცოტათი დამქირავებელი და დაქირავებული გაერთიანებულია თითქოს რა, რაღაცნაირად ენიუთება ერთმანეთს, მაგრამ მაგაში გეთანხმები, ეგ ძალიან საინტერესო ამბავია, რომ თითქოს მთლიანად მასზე არ არის. რაღაცა არის, რაც მის მიღმა და ეს შეიძლება მართლა ბედისწერა იყოს, ხო? ოღონდ თვითონ არის აქტორი. ანუ თვითონ და აღასრულოს ეს ბედისწერა. ან წავიდეს და აღარ მოკლას, ან მოკლას. ინსტრუმენტია, ხო? იმ კოინის ძალიან ცნობილი, რომელიც სხვაგანაც სხვანაირად თამაშდება იქ ცოლს რო ეუბნება, იმის ცოლს რო კლავს ახლა ისა რაღაც. ახლა არ მოკლა სხვა გამოს ბოლოს რა, იმ ჯორჯ ბროუნის პერსონაჟის და მანამდე კიდე ქალთან რომ შედის და ის ქალი რო უხურებს იქით და ის ძალიან ისეთი ფანი გასასწრო სცენა. ეგენ ჩანს კარგად რომ რეალურად კი ეს პერსონაჟი გარკვეულწილად რაღაც მიუხედავად აი ამ სრული ლოგიკობისა და ტოტალური სისასტიკისა, რომელსაც აი არაფერის არ აქვს, აი ძალიან ცნობილი ეს რაღაცა გაზის მილით რო ადამიანს ის მიადოს რო სრულად უმიზეზოს შუბზე მიაძო ეგრე იხსნება ხო და რაღაცა ანუ გაუგებარი მიზეზის გამო ხო ის იმას ხო თლის სრულად არ ლოგიკა ხი კაცი კლავდე ხო მანქანას და არავინ არ ეწინა აღმდეგი ხო მაგრამ მაინც კლავს რა იმიტომ რომ იმის დრო დადგა ანუ ის უნდა მოკვდეს ბედისწერა მოთხრა უბრალოდ რა ხო და იმ კოინების სცენა იმიტომ არის გარდამტეხის კოინის სცენა იმიტომ არის გარდამტეხის სცენა მონეტის ხურდაფულის რა რაც გინდა ის დავარქვათ რომ მან დაჩვენებს მისი ქმედების ლოგიკას რომ ის არის დაფუძნებული იმაზე რომ დრო დადგა თუ არ დადგა და ის დრო არ დადგა თანაბრად იმიტომ თქვი რა ბოლო ფრაზა არის მნიშვნელოვანი თან საკრალურია და თან ძალიან ბანალური ანუ თან ეს ხურდაფული რომელმაც შენ გადაგარჩინა გამორჩეულია სხვა ხურდაფული თან იმის ნაწილი იმიტომ რომ ყველა სხვა დანარჩენი ხურდაფული ძის არის ისინიც ავარდება ოდესღაც როგორც ვიღაცის გერბი და ბორჯღალო ამას გვეუბნება რა რაც ძალიან ამერიკული მიდგომა ზოგადად ბანალურობის გასაკრალურება ხო დაცემულობის გასაკრალურება არის და კინოში ხო ალბათ ზოგადად მაინც ეგრეა რა ყველაფერში რომ ადამიანი მაგას ცდილობს რომ რაღაცნაირად ამ შიშისგან ამ პანიკური და ცოტათი ისეთი მოუხელთებელი შიშისგან რაცაც სიკვდილის შიში ქვია თავი გადაერჩინოს კარგით მაშინ ნელ-ნელა მე მგონი თავარი რაც ქონდა სათქმელი ამასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა კიდევ ბევრია და უამრავია კაცო ისეთ თემაა რომ უამრავ რეჟისორთან და უამრავ კულტურაში ვნახავთ და არა მხოლოდ კინოში და ყველაზე ბოლოს კინოში რაღაც არის რაღაცა ფილმები სადაც პირდაპირ სახელი ქვია ამას და უკიდურესად ირონიზირებულია მაგალითად ვუდი ალენის სიკვდილი და ქორწინება ხო რომელიც თეატრალურია და ესეთია ზედმეტად ირონიულიც შეიძლება და ეს ძალიან მახვილი სცენებით და ასე შემდეგ როგორ აკეთებს ამას გრინვეის ძალიან ისეთი რა ძაფრი თეატრალიზებით და სისასტიკით რაც მაკონიშვილებს სხვაგან და სხვაგან ხო ბევრია სალაპარაკო მაგრამ მესმის რო ხა ერთ შემას ჩვენ ვერ მოვედებით ყველაფერს მაგრამ მე მგონი რავი მნიშვნელოვან სცენებზე ვისაუბრეთ და თავარია ყველაში იყო რაღაც განსხვავებული ანუ სიკვდილი ყველგან იყო განსხვავებული ფორმებში მაგრამ საბოლოოდ მაინც ერთ ძირითად ამბავს უკავშირებდა რომელსაც გარდამავალი კი რომელსაც ეს ქართული სიტყვა ბრწყინვალეთ გარდაცვალება კი სხვაგან არც არის პრინციპში სხვა ენებში შეიძლება არის მაგრამ ხო სადღაც არსებობს ნაცნობ ენებში ასე პირდაპირ არ მახსენდება ეგეთი დეფინიცია ამიტომ ნელ-ნელა მეგობრებო შევფუთოთ ეს ამბავი ძალიან კარგი კონტენტი დაიდო ჩემი აზრით აი თანამედროვე სიტყვა კონტენტი დიდად არ უხდება ამ რეჟისორებს ვისაც ვისაუბრებთ კრეატორი დიახ და მგონია რომ ეს კარგი მასალა დაიდო დღეს რადგან ვისაუბრეთ ძალიან ბევრ რეჟისორს მოვიდა ძალიან ბევრ სხვადასხვა პერიოდს აბსოლუტურად განსხვავებული რეჟისორს მაგრამ თემა ერთი იყო ერთი რამა ერთიანებდა ამ ყველაფერს ეს არის სიკვდილი როგორც
გარდამავალი რიტუალი მიღმიერ სამყაროში. ერთი მდგომარეობიდან მეორე მდგომარეობაში გადასვლის აქტი, როგორც ასეთი. ახლა ველოდებით მაყურებლის გამოხმაურებას. რომელსაც თანამედროვეში კიდე სხვა სიტყვა აქვს, ეს სიტყვა მაგრად მაშინებს და სად დაიბადა არ ვიცი. ფიდბექი? არა, არის. აბა, უკავშირი. უკავშირი. როდის დაიბადა და სად წარმოიშვა არ ვიცი და რომ მეუბნებიან ცოტა მეშინია, იმიტომ რომ არ ვიცი თლად ზუსტად რა განზრახულობას გულისხმობს, მაგრამ შეგუებული ვარ ამ სიტყვასაც. როგორც წესი ფიდბექს. ისევე როგორც სიკვდილს ვეგუებით და ხო უკავშირს და რაღაცებს შევეგუებ. მოდით ნელ-ნელა შევფოტოთ ეს ამბავი მეგობრებო. პირველ რიგში გიორგის ძალიან დიდი მადლობა რომ აქ მოსვლაში დაგვთან ხდა აქ მოვიდა და გვესაუბრა ძალიან ისე დეტალურად. მე მართლა ყველანაირი კონტექსტის იძულების გარეშე ძალიან მივესალმები. რაღაცა ძირითადად ხო ეს პოდკასტების ეპოქაში არ ახლა ყველანაირი მის ირონის გარეშე ამბობ, ძირითადად ზოგადი რაღაცეების რაც ადამიანები ყველაფერზე ლაპარაკობენ და ძალიან მივესალმები თემატურ ამგვარ გადაცემებს. ძალიან რომელიც აი კონკრეტულად რაღაც კონკრეტულ ამბებზე არის და შეგიძლია რომ აი ერთი და იგივე არ ადამიანებმა რა გაიხსენე შენი ბავშვობა და ნუ რამდენჯერ გავიხსენე ბავშვობა და არ მახსოვს. კინოზე ამდენ გახსენებაში დამავიწყე. კინოზე და ხელოვნებაზე ზოგადად ცოტა ასე კონკრეტული მიმდინარეობების პოდკასტები. ახლა და ახლა ნელ-ნელა ჩნდება რა არის მაგალითად მერანის პოდკასტი ეგრე ქვია, რომელიც მარტო ლიტერატურაზეა. ძალიან საინტერესო პოდკასტია. ჩემ კოლეგებად მიმაჩნია ეხლა უბრალოდ პირადად არ ვიცი რომ გადაკვეთა უეჭველი გვექნება და ნუ მოკლედ რაც უფრო მეტი იქნება ასეთი პოდკასტები, ჩემსას პირველ რიგში არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, ჩემსას ყველაზე ბოლოჯერში გულისხმობ, რომ აი ხელოვნება და კინო, რა ვიცი, მხატვრობა, ლიტერატურა ეს ყველაფერი მე თვითონ კარგი იქნება მეგობრებო თუ მოგეწონათ დაალაიქეთ ვიდეო გამოიწერეთ არხი აუცილებლად თქვენი უკავშირი არა და ფიდბექი და იყოს კაცო რას ლაპარაკობ თელი ჩემი ისე რა ქვია მეორე ნაწილი ჩემი საქმიანობის გულისხმობ ამ შემთხვევაში პროფესიულ საქმიანობას მაგ უკავშირებზეა დამყარებული იმიტომ რომ მაგის მიხედვით მოდიან სპონსორები და ისინი გვეუბნებიან უკავშირი დაგვინა, მაგრამ ბევრი გვინახავს უკავშირი დაპირებული და უკან დაბრუნებული ცოტა. ძალიან ბევრი. სამწუხაროდ ძალიან ბევრი. ამიტომ თქვენ გქონდეთ რაც შეიძლება მეტი უკავშირი გამოიჩინეთ, მეგობრებო და რაც შეიძლება მეტი ინტერესი გამოიჩინეთ ამ კონკრეტულად ამ პოდკასტის მიმართ და დაწერეთ თქვენი აზრით, რომელია თქვენს ყველაზე შთამბეჭდავი სიკვდილის სცენები თუნდაც ფილმებში და რას ფიქრობთ ზოგადად თუ გაუზიარეთ ეს პოდკასტი კინომოყვარულ მეგობრებს გაუზიარეთ არა კინომოყვარულ მეგობრებს, სადა გახადოთ კინომოყვარულები. ეს იყო პოდკასტი კინოამბები. დღეს სტუმრად ყავდა გიორგი ეკელიძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მას მოსვლისთვის და დაგემშვიდობებით მეგობრებო, აბა თქვენ იცით. ალბათ. Peace out.